არჩევნების მეორე ტურის ყველა პოლიტიკური სუბიექტი მინუს ქართული ოცნება. Ჩვენი დღევანდელი დებატები რეალურად არასადებატო ფორმატში ჩაივლის, ვინაიდან მართველმა კოალიციამ არის ურვა ამ სტუდიაში ოპონენტების პირისპირ დადგომა. Ჩვენი შეთავაზება კი ბოლომდე ძალაში დარჩება, ამიტომაც მთელი გადაცემის განმავლობაში სტუდიაში ორი ტრიბუნა იდგება, რომელთაგანაც ერთ-ერთი ქართული ოცნების კანდიდატებისთვის არის გათვალისწინებული. Მათ ნებისმიერ მომენტში შეუძლიათ გადაიფიქრონ და შემოგვიერთნენ დებატებში რუსთავი ორი მზადარის მათ საეთერო დრო დაუთმოს. Დღეს ჩვენ რამდენიმე ქალაქის მერობის კანდიდატი გვეყოლება სტუმრად, გვექნება ჩართვებიც, მაგრამ დავიწყოთ დედაქალაქით. Ძალიან წუხართ, რომ თბილისის მერობის კანდიდატებს შორის დებატები საერთაშორისო ორგანიზაციამ გამართა, რითაც ხელი შეუშალა დებატების გამართვას ტელეკომპანიებში, მათ შორის რუსთავი ორში, ვინაიდან დავით ნარმანია სწორედ გუშინდელ ღონისძიებას იყენებს გამამართლებელ საბუთად, როდესაც უარს ამბობს ტელედებატებზე და თვლის, რომ ამით საზოგადოების წინაშე დებატებთან დაკავშირებული ვალდებულება უკვე შეასრულა. Ამიტომაც ნარმანიასთვის გამოყოფილი ტრიბუნა დღეს წარილი დარჩება, მე კი მივესალმები ერთიანი ნაციონალური მოძრაობის თბილისის მერობის კანდიდატს ნიკა მელიას. მოგესალმებით. Საღამოშიდობისა დიდი მადლობა რომ თქვენ მაინც ხართ ჩვენთან ერთად და სრულიად წარილი არ დარჩა სტუდია და მარტო არ ვარ სახლში. ბატონიკა. პირველ რიგში გავაგრძელებ სწორედ ამ თემას, რაზეც მე ვსაუბრობდი. Როგორ ფიქრობთ, რატომ განაცხადა დავით ნარმანიამ უარი დებატებში მონაწილეობაზე და თქვენს პირისპირ ამ სტუდიაში? ძალიან სამწუხაროა, რომ ბატონი ნარმანია ჩემი კონკურენტი არ იმყოფება დღეს ტელეკომპანიაში, საიდანაც მოწვევა ჰქონდა ჩვენ თვალწვდები 10 დღის წინ, ჯერ კიდევ ასევე იგი არ გამოცხადდა ტელედებატებში საზოგადოებრივ მაუწყებელზე, სადაც ასევე მარტო ვიყავი, როგორც ახლა ვარ. ტელეკომპანიამ აესროს გამქონდა ჩვენ მიღებული მოწვევა და იქაც არ გამოცხადა და უარი თქვა და ძალიან სამწუხაროა, რომ ქართულმა ოცნებამ დაუწესა მედიას თამაშის წესები და ფორმატი დაუდგინა და მხოლოდ იმ დებატებს დაჟერდა, რომელიც გუშინ გაიმართა შერატომეტეხ პალაში. თუმცა ვფიქრობ, მოცემულობა არის აბსოლუტურად განსხვავებული, მეორე ტურია და გუშინ დებატები წარიმართა მხოლოდ 1 საათის განმავლობაში და ვერანაირად ვერ იქნებოდა საკმარისი იმისათვის, რომ თბილისელებისთვის მკვეთრად ჩამოგვიყალიბებია ჩვენი გეგმა, პროექტების შესახებ გვესაუბრა და რა თქმა უნდა უმჯობესი იქნებოდა, რომ რუსთავი ორშის ხვალ გვაქვს ტელეკომპანია იმეჩი ასევე მოწვევა და მე მივდივარ და როგორც ჩანს იქაც არაპირეს ბატონი დათო მოსვლას. ეს არის ზოგადად ძალიან სამწუხარო. სიმართლე გითხრათ, მეც როდესაც მიწევს ტელედებატებში მონაწილეობის მიღება, რა თქმა უნდა ეს გართვევს ენერგიას, გართვევს დროს და ძალიან ბევრ შეხვედრას აქედან გამომდინარე ხშირად ვერ ატარებ, მაგრამ ვაცნობიერებ მარტივ რამეს, რომ ეს არის დებატები, რომელიც არა მე, არა ჩემს ოპონენტს, არამედ ჭირდება თბილისელებს და თბილისელების პატივისცემაა ჩემის აზრით ის, რომ ჩვენ გავმართოთ დებატები, საგნობრივი დებატები, გუშინდელი დებატები ალბათ შორს იყო კლასიკური დებატებისაგან და ბატონი დათო საუბრობდა და ქართული ოცნება რომ ის იყო საერთაშორისო სტანდარტებით დაცულ ფორმატში და მინდა შევახსენო საზოგადოებას, რომ ზუსტად ერთ-ერთი ეს დებატები, რაც გუშინ ვიხილეთ, გაიმართა საზოგადოებრივ მაუწყებელზე პირველ ტურში. ამიტომ მე ვერაფერი განსხვავებული იქ ვერნახე, გარდა იმისა, რომ უბრალოდ ვიყავით ნაცო ტელევიზიისა სასტუმროში. აბსოლუტურად იდენტური იყო დებატები და განსხვავება არის მეორე ტურში მარტივი. სამწუხაროდ, თუ კი პირველ ტურში ჩვენ 5 დებატი გავმართეთ, მეორე ტურში გვიწევს შემოვიფაგოთ მხოლოდ 1 დებატი. და თქვენ ამბობთ, რომ ეს არ არის, რა თქმა უნდა, საკვარისი. რატომ უნდა გააკეთოს ამომრჩეველმა არჩევანი თქვენზე და არ უნდა გააკეთოს არჩევანი ამ შემთხვევაში დავით ნარმანიას? ეს ძალიან მარტივი არჩევანის გაკეთება მოგვიწევს ზეგ ჩვენ 12 ივლისს და ამავე დროს ძალიან მნიშვნელოვანი არჩევანის გაკეთების საშუალება მიეცემა თბილისელებს. არჩევანი ან გამითარების გაგრძელების სასარგებლოდ, ან გამითარების სამწუხაროდ შეჩერების სასარგებლოდ. სამწუხაროდ ჩვენ უკანასკნელი წელიწადზე 8 თვის განმავლობაში ვიხილეთ სრულიად საქართველოში სრული სტაგნაცია, ეს ის არ არის, რასაც ველოდებოდით, მათ შორის მეც, მოდით გამოგიტყვებით, ნამდვილად ვერ წარმოვიდგენდი თუნდაც 1 წლის წინ, რომ ჩვენს ქვეყანას ეყოლებოდა ესოდენ უნარო და არაკომპეტენტური ხელისუფლება და მქონდა სადღაც იმედი, რომ ყველაფერი ის კარგი და პოზიტიური გაგრძელდებოდა, რაც იყო წინა წლებში და ყველაფერი ის ცუდი და ნეგატიური, რაც ასევე არსებობდა, იქნებოდა ასე ვთქვათ უგუოყოფილი. მივიღეთ აბსოლუტურად სხვა სურათი და ვფიქრობ თბილისში, სადაც ქვეყნის მოსახლეობის უმრავლესობა ცხოვრობს, მსგავსი პროცესების გამითარებას საშუალება არ უნდა მივცეთ. ჩვენ გვაქვს ძალიან მწყობრი გეგმა და ხედვა
ქვეყნის განვითარებისა, მთელი რიგი პროექტები, რომელსაც ჩვენ თავაზობთ თბილისელებს, არა სურვილებზეა, უბრალოდ დაფუძნებული, არამედ მზამდგომარეობაში არის, 95% აბსოლუტურად არის მოლოდინის რეჟიმში, მას შეიძლება მხოლოდ განხორციელებას და რეალიზაციას. განხორციელება, ჩვენ ვისაუბრებთ ამ პროექტებზე უფრო დეტალურად, თქვენ თქვით, რომ წლების განმავლობაში თბილისის სწორი მიმართულებით მიდიოდა და თქვენ არა ერთხელ გითქვამთ, რომ გიგი უგულავას თვლით თბილისის საუკეთესო მერად. რას შეინარჩუნებდით გიგი უგულავას პერიოდიდან და რას შეცვლიდით? რა თქმა უნდა, ეხლა არის თუ არა ისეთი ასპექტები მის საქმიანობაში, რომელსაც თვლით, რომ არის? ძალიან მიჭირს ეხლა გიგიზე საუბარი იმ ფონზე, როდესაც ვიცი, რომ იგი არის მოთავსებული წინასწარ, ასე ვთქვათ, პატიმრობაში, მაშინ როდესაც ამის აბსოლუტურ არანაირად საჭიროება და აუცილებლობა არ არსებობდა, იმ ასე ვთქვათ საფარქვეშ თითქოს იგი მიმავალს აპირებდა, რისიც დარწმუნებული ვარ, არავის არ ჯერა და მე ძალიან ბევრი მეგობარი, ახლობელი, ნაცნობი მყავს, რომელიც სხვადასხვა პოლიტიკური შეხედულების ადამიანია და უბრალოდ მკითხე და მაინტერესებს და მათი აზრით თუ რას ფიქრობდნენ ამ დაკავებასთან დაკავშირებით. ეს იყო წმინდა წყლის პოლიტიკური აქტი მეორე ტურამდე 6 თვით ადრე, როდესაც ასეთ დაჭერას განახორციელებ, რა თქმა უნდა, ეს არის შორს დემოკრატიული სამართლიანი არჩევნებისაგან და მე დარწმუნებული ვარ და მინდა თქვა პირდაპირ ეთერში, მიუხედავად იმისა, რამდენად მოახერხა ცენტრალურმა ხელისუფლებამ გიგი უგულავას დისკრედიტაცია და მოახერხა, როგორც ჩანს, საზოგადოებრივ სეგმენტებში, რიგში, მე მინდა თქვა, რომ გიგი უგულავა არის ჩემი მეგობარი, მიუხედავად იმისა, რომ მხოლოდ წელიწად ნახევარია ვიცნობ და ასეთად დარჩება და მე პოზიციებს და სიმპათიებს ადამიანების მიმართ არ ვიცვლი იმის და მიუხედავად რამდენად პოპულარულია ამა თუ მოცემულ პერიოდში. ასე რომ სამწუხაროა, რომ ეს დაკავება მოხდა არჩევნებამდე 6 თვით ადრე, მხოლოდ და მხოლოდ ერთი მიზნის შესრულების სათვის, რომ ბატონ, ასე თქვა, დათონ არმანიასთვის მიეცათ ხელსაყრელი პირობები, მათ ჩათვალეს, რომ სწორი მომენტი იყო ეხა გიგი უგულავას დაკავებისთვის და განახორციელეს ეს ჩემი აზრით მიუღებელი დაკავება. წინა შემთხვევაში მართლა ამისთვის არალოგიკურია, რატომ, აი, კარგი, პირდაპირ თქვა, მოდით გულწრფელად, პოსტ არჩევნები რო დაეკავებიათ გიგი უგულავა, ეს აჟიოტაჟი ხო არ მოყვებოდა არც საერთაშორისო ორგანიზაციების მხრიდან, არც ასე ვთქვათ მოსახლეობაში იქნებოდა ასთა სხვადასხვაობა, მაგრამ ვიღაცამ ჩათვალა, რომ ეს არის ასე ვთქვათ დამატებითი მოტივაცია, შესაძლოა გახდეს მავანისთვის, რომ იგი მივიდეს არჩევნებზე, რომ დაინახავს გიგი უგულავა არის დაკავებული. ეს არის აბსოლუტურად, რა თქმა უნდა, მცდარი მოსაზრება და ყველაფერს თავი დავანებოთ, ვფიქრობ, რომ მოგწონდა არ მოგწონდა, მოგწონს არ მოგწონს, გიგი უგულავა მე დარწმუნებული ვარ, რომ ის ახალგაზრდა კაცია და მთელი ცხოვრება აქვს წინ, ძალიან ბევრი სამწუხაროდ ყოფილა პენიტენციალურ სისტემაში, ციხეში, მაგრამ ძალიან ბევრს წარმატებით გაუგრძელებია ცხოვრება და მე დარწმუნებული ვარ, გიგი უგულავა მრავალ სიტყვას წარმატებულ სამწუხაროში იყვის, მაგრამ რა შეიძლება, რამდენი წარმატებული იყო თუ არ იყო? უგულავას მერობის კანდიდატი კონკრეტულად რას გააგრძელებდით თქვენ გიგი უგულავას? მე მიმძიმს ეხა კრიტიკული ვიყო გიგი უგულავას მიმართ მისი მერობის, ასე ვთქვათ, პერიოდის შეფასებისას, როგორიც ვიყავი, მე მას არამაც დააკავებდნენ. რა თქმა უნდა, გიგი უ, მაგრამ მაინც მე ვიტყვი, ვინაიდან ფიქრობ, რომ ეს უნდა ითქვას, გიგი უგულავა ჩემთვის იყო ამაგალითად მაგალითი და მასში გაერთიანებული იყო ის ელემენტები, რომელიც აუცილებლად უნდა, ასე ვთქვათ, ავიღო და იყო ასევე ის ელემენტები, რომელთაც ჩემი აზრით აუცილებლად უარი უნდა მეთქვა. ჩემი აზრით მას, რა თქმა უნდა, ჰქონდა გადასტომები, ჰქონდა შეცდომები დაშვებული, მაგრამ ეს ყველაფერი ხდებოდა უამრავი წარმატებების კვალდაკვალ. მე ძალიან კონკრეტულად ძალიან მიმძიმს ეხლა მასზე კრიტიკულად ვისაუბრო, როდესაც ვიცი, რომ იგი არის საპატიმროში. ასე რომ მოდი ძალიან კონკრეტულ შემთხვევას დაგისახელებ, რომელიც ძალიან ხმაურიანი ფაქტი იყო, ხმაურიანი ინციდენტი იყო და დღემდე ახსოვს. მოსახლეობას თაბუკაშვილის ქუჩაზე საცხოვრებელი სახლის დანგრევა პირდაპირ ეთერში უყურებდა ამას საქართველოს მოსახლეობა. აბსოლუტურად მიუღებელი იყო სამწუხაროდ თქო ნამდვილად, ეს იყო ერთ-ერთი დიდი შეცდომა და მე გიგისთან ამის შესახებ ვისაუბრია პრივატულად და ზუსტად ვიცი, რომ იგი ამაზე ძალიან ნანობდა. რა თქმა უნდა, ეს იყო შეცდომა, ამაზე ორი აზრი არ არსებობს, მიუხედავად იმისა, რომ ფორმა იყო, რა თქმა უნდა, მიუღებელი, რა ფორმითაც ეს ხალხი იქნა გამოსახლებული
და გამოთავისუფლებულ მდგომარეობას ჩაბარდა თორმე. თორე სხვა გვარად იქ მაცხოვრებელი ასე ვთქვათ ხალხი დღეს ცხოვრობს რუსთაველის გამზირზე პირველ საშუალო სკოლის უკანა ახალდაშენებულ შენობაში. Მაგრამ ფორმა რა ფორმითაც მათ მოექცენ რა თქმა უნდა იყოს მიუღებელი და მე ზუსტად ვიცი რომ გიგი უგოლავა ამაზე ნამდვილად ნანობს. Ar ფიქრობთ რომ პიროვნულად თქვენ შეიძლება ძალიან ბევრი ადამიანი გიჭერდეთ მხარს, მაგრამ ძალიან დიდი ხელი შემშლელი ფაქტორი იყოს ის რომ თქვენ ნაციონალური მოძრაობის სახელით იყვით. Ეს ძალიან ბევრს უთქვამს რა თქმა უნდა კამპანიისას 4 თვის განმავლობაში ის რასაც ახლა თქვენ ბრძანებთ, მაგრამ მე მიმაჩნია რომ თუკი წინა წლების ასე თქვა პერიოდში შევაფასებ და წინა ხელისუფლებაზე ვსაუბრობთ, ჩემთვის გარკვეულწილად, აი შეცდომებით გაჯერებული წინა ხელისუფლება, ხო? ავიღებთ. Დღეს არის მოთავსებული და მოკალათებული ნაწილი, ძალიან დიდი ნაწილი ქართულ ოცნებაში. Ამიტომ ჩემთვის თუკი საუბარი არის წინა ხელისუფლების შეცდომებზე, ძალიან ბევრი ადამიანი და შემიძლია ჩამოთვალოთ, დღეს არის ქართულ ოცნებაში, რომელიც შეიძლება არ ჩანდნენ ტელეეკრანებზე, მაგრამ ზუსტად ვიცი, თუკი ისინი გადაცდომებით იყვნენ დაკავებული, დღესაც იგივე საგრძნობი, სწორედ ამას გულისხმობ, რომ ჩემთვის რა თქმა უნდა კონკურენტი არის ბატონი დათუნ არმანია და მე მეგობრებისთვის არაერთხელ მითხოს, რომ ქვეცნობიერ დონეზე ჩემთვის ასევე კონკურენტი და ოპონენტი არის ძველი შეცდომებით გაჯერებული ხელისუფლება. Მე გულისხმობ იმას, რომ უამრავი წარმატებების კვალდაკვალ რა თქმა უნდა იყო შეცდომები, მაგრამ ვფიქრობ, რომ როდესაც წინა ხელისუფლების მისამართი ისმის კრიტიკა, არ უნდა დაგვაუწყდეს თუ უამრავი ხალხი წინა ხელისუფლებას რომელიც წარმოადგენს დღეს არის ქართულ ოცნებაში და ეს არის აქსიომა ამავის, მე მგონი არავინ არ უარყოფს და ვფიქრობ, რომ ქვეყნის დემოკრატიული პროცესების განვითარებისათვის მნიშვნელოვანია, რომ ერთხელ და სამუდამოდ ხელისუფლებაში მყოფი პოლიტიკური გაერთიანება, როდესაც გადადის ოპოზიციაში, აუცილებლად ადეთ უგვიან დაბრუნდეს ხელისუფლებაში, ვინაიდან ეს არის ქვეყნისთვის ძალიან კარგი და არ შეიძლება, რომ პოლიტიკური გაერთიანება როდესაც ოპოზიციაში გადავა, იგი განადგურდეს და მithumetes ხელოვნურად ეს ყველაფერი ვერ მოხერხდება, რისი დიდი მცდელობაც სამწუხაროდ აქვს ცენტრალურ ხელისუფლებას, რაც წარმოუდგენლად მიმაჩნია ამ ამოცანის შესრულება. ბატონინკა, თუ თვლით, რომ თქვენ როგორც წინა ხელისუფლების წარმომადგენელს, როგორც ფთაწმინდის გამგებელს დაგიშვიათ რაღაც შეცდომა, რომელსაც აღარ გაიმეორებთ. იცით, ეხა შეუცდომელი ადამიანი ნამდვილად არ არსებობს, მაგრამ თუ კი თაწმინდის რაიონის გამგებლად მუშაობის პერიოდს გადავხედავ, ძნელ თუ მახსენდება რაიმე ესეთი შეცდომა, ყოველთვის იცით, ჩვენ ხვალინდელი დღე გვინდა დღეს, ხომ? ქართველების ბუნება არის ამდაგვარი, რომ ჩვენ გვინდა ვისწრაფოდეთ გამვითარებისაკენ და მნიშვნელოვანია, რომ გამვითარების ასე თქვა კალაპოტიდან არ ამოვარდეთ, რისი მონსტრენიც ვართ წელიწადზე 8 თვის განმავლობაში. როდესაც ჩვენ ხედავთ, რომ ყველაფერი მიდის ასე თქვა დაღმასვისაკენ, არა გამვითარებისაკენ. როდესაც ჩვენ ხედავთ, რომ რეალურად ფასები იზრდება პრაქტიკულად ყველაფერზე. ნაცვლად მაგალითად გაიაფებული ერთი ლარი საწვავისა, ჩვენ პრაქტიკულად ეს ტენდენცია თუ გარდა და მივიღოთ ლარით გაძვიურებული ბენზინს, ხომ? 10 თეთრ გაზურ და სულ რამდენიმე დღის წინ მედიკამენტებზე ფასმა იმატა. ეს ხომ აქციონ ამას ხომ ხედავთ თბილისელები, სასურსათო პროდუქტებზე იმატა ფასმა. აგერ დღეიდან მაგალითად მოიმატა დღის მატარებელზე ფასმა 26 ლარის ნაცვლად. თქვენ თუ ხვალ ბათუმში გაემგზავრებით, უნდა გადაიხადოთ 41 ლარი, ნაცვლად 26 ლარისა. გუშინ თქვენ მოგიწევდათ 26 ლარის გადახდა, ხომ? ამიტომ სამაგიეროდ შეღავათები დაწესდა, როგორც დღეს გავიგეთ, ბენზინი გაიაფტება არჩევნების დღეს. თეთრით მათთვის ვინც არჩევნებში მონაწილეობას მიიღებს. დიახ, ესეც მე მივესალმები ამ ინიციატივას. მაგრამ ვფიქრობ, რომ ჩემი გამარჯვების შემთხვევაში და ზოგადად ვიმედოვნებ, რომ მსგავსი აქციები ხშირად გამოიმართოს. აბსოლუტურად და ეს ფასდაკლება არ იყოს ერთჯერადი ხასიათის მატარებელი. ამიტომ, როდესაც ფასები იზრდება, მნიშვნელოვანია, რომ პოლიტიკური ოპონენტების დევნასა და დაჭერების ნაცვლად ფასები დაიჭირონ ცენტრალურმა ხელისუფლებამ, ვინაიდან კატასტროფულად იზრდება. ადამიანებს დღეს თბილისში ნამდვილად აღარ აინტერესებს პოლიტიკური კინკლაობა და დაპირისპირება. მე 4 თვე აქტიურად წამომართე ჩვენს მეგობრებთან ერთად საარჩევნო კამპანია და ნამდვილად არიან გადაღმენი. მათ არ აინტერესებთ, ვინ არის ხელისუფლებაში, ვინ იქნება ხვალ ხელისუფლებაში. აინტერესებთ იყოს ხელისუფლებაში ის ადამიანი, ის პირთა ჯგუფი, ვინც ქართულ საქმეს გააკეთებს, რაც ძალიან მნიშვნელოვანია და ქვეყანას განავითარებს. უმუშევრობა მიმატა, ნამდვილად იმატა 26000 სამუშაო ადგილი და
დაიკარგა მხოლოდ კერძო სექტორში, ხომ? Სოციალურ დაუცველთა რაოდენობა მიმატა 100.000-ს გაუუქმეს სოციალურ დაუცველი სტატუსი. მოდით ასე ვთქვათ, ბატონ ნიკა, შეგიძლიათ ჩამოვითვალოთ. დაწერა ხო არ არის პანაცია. კი ბატონო, დაგვიჭირეთ, დაგვადეთ ეხა ხელბორკილები და ყველანი გაგუშვით ციხეში, მაგრამ ქვეყანას ამით გამავითარებთ? ბატონ ნიკა, შეგიძლიათ ჩამოვითვალოთ ძალიან კონკრეტულად, მოკლედ და კონკრეტულად ის პრობლემები, რომელსაც თქვენ ხედავთ თბილისში და რომელიც პირველ რიგშია მოსაგვარებელი და შესაბამისად შეგიძლიათ აგრეთვე კონკრეტული პროექტები, რომელთა განხორციელებასაც ძალიან მოკლედ ვეცდები ჩამოვაყალიბო პირველ რიგში. ავიღოთ საზოგადოებრივი ტრანსპორტი. მნიშვნელოვანია, რომ მუნიციპალურ ტრანსპორტში მგზავრობის საფასური კიდევ უფრო გაიაფეს, კიდევ უფრო გაიაფთეს. ვამბობ, იმიტომ რომ 2010 წლიდან გარკვეული შეღავათები მნიშვნელოვანი ისედაც არსებობს და ჩემი გამარჯვების შემთხვევაში ყველა პენსიონერი, ყველა პედაგოგი, ყველა სტუდენტი, შესაძლებლობის მქონე ადამიანი, ასე ვთქვათ, ვეტერანები, მათი ოჯახის წევრები, ნაცვლად 21-ისა, რომელსაც დღეს იხდიან, არაფერს არ გადაიხდიან არც ერთ თეთრ მუნიციპალურ ტრანსპორტში, ანუ მეტროსა და ავტობუსში, ყველა სხვა დანარჩენი თბილისელისთვის მგზავრობის საფასური იქნება ნაცვლად 50-ისა, 20-ი. ასევე ძალიან მნიშვნელოვანია, რომ ის 100 ავტობუსი, რომელიც ჰაერვი ჭირდება დღეს ნამდვილად ქალაქს და ვერ შევიძინეთ ვინაიდან გადაყვა ეს ქალაქი ან კონფრონტაციას, როდესაც ახალი კონფიგურაციის საკრებულო მივიღეთ, ბატონი ირაკლი შეხიაშვილის თაოსნობით სამწუხაროდ მოხდა ისე, რომ ჩავარდა ის ტენდერი. მნიშვნელოვანია, რომ შემოვიყვანოთ ის ავტობუსები, რომელიც იქნება შესაბამისი ადაპტირებული ინფრასტრუქტურით მოწყობილი. ასევე მნიშვნელოვანია შესაძლებლობის მქონე პირებისათვის აუცილებლად წელს უნდა დაიწყოს 2 მიწისქვეშა და 2 მიწისზედა ავტოსადგომის თანამედროვე საერთაშორისო სტანდარტებით მოწყობილი თანამედროვე ავტოსადგომების მშენებლობა. 70.000 ავტოსადგომი ჭირდება დღეს თბილისს. ასევე მნიშვნელოვანი გვაქვს ამის პროექტებიც უკვე მზად. გვაქვს 4 პროექტი მზად, ასევე მონიშნულია ადგილები. ამასთანავე ჩვენ გვაქვს მზად რამდენიმე ესტაკადის პროექტი, რომელიც უნდა განხორციელდეს. ერთი მათგანი ვაშლიჯვარში, ვაშლიჯვის ჩამოსასვლელთან, როდესაც მოძრაობას ვაგრძელებთ ხელმარცხნივ დავით აღმაშენებლის ხეივნისაკენ, იქ ორდონიანი მოძრაობა იქნება. მნიშვნელოვანია ასევე პროექტი განხორციელდეს თამარაშვილის გამზირზე, ვაკის აბურთალოს ეწოდებულ გზატკეცილზე, სადაც ასევე ორდონიანი მოძრაობა იქნება. მნიშვნელოვანია ასევე, რომ ორ სანაპიროს დამაკავშირებელი სამანქანო ხიდი აიგოს, რომელიც ასევე შეჩერდა ჩემი ოპონენტის მეთაურობით სამწუხაროდ, როდესაც ის ინფრასტრუქტურის სამინისტროს ხელმძღვანელობდა, სამტრედისა და ვეფხისა და მოყვის ძექს გულისხმობ, სადაც უნდა აგებულიყო ხიდი, რომლის პროექტი აბსოლუტურად დამტკიცებული იყო და ძალიან გულიმტკივნია, როდესაც რამდენიმე დღის წინ ვიყავი ავჭალაში, სადაც ანდრონიკაშვილის ქუჩისა და ჭედიას ქუჩაზე მიმდინარეობს სამუშაოები, სადაც უნდა აიგოს სამანქანო ახალი ხიდი და უცოდ გამახსენდა ის ხიდი, რომელიც უკვე უნდა აგებული ყოფილიყო იმ ადგილზე, რომელზეც მე ვსაუბრობდი. ანუ მნიშვნელოვანი როგორ არ არის, როგორ არ უნდა ვთქვა და როგორ არ უნდა გავაკრიტიკო ცენტრალურ ხელისუფლება იმ პროექტის შეჩერებისათვის, რომელიც მან, ასე ვთქვათ, ჩაიდინა შემოვლით კინიზათა მიმართებაში. ეს არის ის პროექტი, რომელიც 80% სამუშაოები ჩატარებული იყო და მხოლოდ 20% იყო სამუშაოები შესასრულებელი. ეს ის პროექტია, რომელიც ახალ განვითარებას მიცემდა დედაქალაქს და ახალ ბიზნესს მიცემდა. ეს უბრალოდ არ არის პროექტი, რომელიც დასრულდებოდა და ჩვენ ვიხილავდით მხოლოდ უკეთეს თბილისს. რა თქმა უნდა, მხოლოდ უკეთეს თბილისსაც ვიხილავდი და ბევრად უკეთეს ვიდრე დღეს არის, მაგრამ ამავე დროს ესეთი პროექტები არის ძალიან ძლავრი მექანიზმი დედაქალაქის ხელში, რომ დამატებითი სამუშაო ადგილები შეიქმნას. როდესაც ცენტრალურმა ხელისუფლებამ შეაჩერა ინფრასტრუქტურული პროექტების განხორციელება, ხომ? ხალხმა დაკარგა სამუშაო ადგილები და შედეგად მივიღეთ კიდევ უფრო მეტი გაჭირვებული. მე ხშირად მითხოს და კიდე გავიმეორე, რა თქმა უნდა ძალიან დასანანია, როდესაც შარშან 20.000 ბენეფიციარი ყავს და უფასო უმწეოთა სასადილოში თბილისში და წელს უკვე ერთი წლის თავზე ყავს 24.000 ბენეფიციარი, ანუ 4.000-ით მეტი. ესე იგი, რას ნიშნავს ეს? გაჭირვებულს კიდევ უფრო გაუჭირდა. კი ბატონო, ძალიან კარგია, რომ ერთი შეხედვით სოციალურად ორიენტირებული ბიუჯეტი დაგეგმა ცენტრალურმა ხელისუფლებამ, მაგრამ რის ხარჯზე? იმის ხარჯზე, რომ სოციალურ დაუცველებს შეუჩერა დახმარება და შემწეობა და პლუს შეაჩერა ინფრასტრუქტურული პროექტების განხორციელება, იმიტომ რომ სახელმწიფო თავის მხრივ ქმნის სამუშაო ადგილებს მსგავსი პროექტების განხორციელებით. და ნაცვლად ამისა ჩვენ რა ვიხილეთ? ვიხილეთ ის მართად ენით აუგწერელი რაოდენობის დარიგებული პრემიები 128 მილიონი ლარი. მე მართლა არ მესმის რაში დაირიგა დღევანდელმა ხელისუფლებამ და როდესაც ჩვენ ვეუბნებით, რომ აქციზური გადასახადისაგან
საწვავი უნდა გავათავისუფლოთ, რომ 25 თეთრით გაიაფებული საწვავი მივიღოთ, რაც საწარმოო ხარჯებს შეუმცირებს, მცირე მეწარმეებს და არამხოლოდ მცირე მეწარმეებს და მოქალაქეებს ელემენტობად შვებას მიცემს და ეს ყველაფერი მხოლოდ 180 მილიონ ლარის დანაკლის გამოიწვევს სახელმწიფო ხაზინაში, მაგრამ ამავე დროს ეკონომიკისთვის წამახალისებელი ფაქტორი იქნებოდა და 400 მილიონით მეც მიიღებდა ხელისუფლება. Და ისინი გეუბნები, რომ აი 180 მილიონი ლარით ნაკლები შემოვა. 180 მილიონი ლარით კი მეტი შემოვა, 400 მილიონი შემოვა, მაგრამ ამავე დროს, როდესაც 138 მილიონ ლარს ირიგე პრემიებში, შენს მაღალჩინოსნებს, ხო, და რამდენიმე საერთოდ ვეფიქრობ, რომ თანამედროვე სახელმწიფოებრივ ისტორიაში რეკორდიც კი მოიხსნა, საჯარო მოხელეებს თუ კი ავიღეთ 35-40 ათასი ლარი პრემიები დაირიგა. Თუ კი ეს მოგწონს, რადგან მე ხავსაობებ, რა თქმა უნდა, აი ხა დღეს ბატონმა ირაკლი ღარიბაშვილმა განაცხადა, რომ თუ კი საბოტაჟის გაგრძელება გაწყოთ ძვირფასო თბილისელებო, ხმა უნდა მიცეთ ნიკა მელიასო, თუ კი განვითარება გვაწყობს, ხმა უნდა მიცეთ ბატონ დავითთან არმანიასო. Მე ვამბობ, თუ კი გვაწყობს შეჩერებული საქართველო, თუ კი გვაწყობს მართლაც განუვითარებელი პროექტები, თუ კი გვაწყობს უბრალოდ ეკონომიკა დეგრადირებული და ელემენტარულად არანაირი იმედი ხვალინდელი უკეთესი დღის, ხმა უნდა მივცეთ იმ პოლიტიკურ გაერთიანებას, რომელმაც ელემენტარულად ძალიან ბევრ რამეში მოგვატყვილა, რომელი ერთხელ ჩამოთოდა. ყველაზე მნიშვნელოვანი იცით რა არის, გიორგი, და დავასრულებ ამ ნაწილს. ამ არჩევნები ჩვენ თბილისელებს გვაქვს უნიკალური შანსი, რომ პოლიტიკოსებს დაუწესოთ მაღალი სტანდარტი. Მაღალი სტანდარტი დაუწესოთ და რას გულისხმობ? Თუ კი რომელიმე ხელისუფალი მოიტყვილება წინა საარჩევნო დაემტყვილების ხარჯზე მოიპოვებს გამარჯვებას, მომდევნო არჩევნებზე თუ კი ამ პოლიტიკურმა ძალამ კვლავ მიაღწია გამარჯვებას, ეს ნიშნავს იმას, რომ ნებისმიერ ხელისუფლებას, მომდევნო ხელისუფლებას, ჯერ კიდევ ოპოზიციაში მყოფს, ექნება უდიდესი ცდუნება, რომ აი ეს ტყვილებით გაიაროს. და როდესაც ის ამაზე აგებს პასუხს, მე დარწმუნებული ვარ, რომ მომდევნო პოლიტიკური გაერთიანებები სხვადასხვა არჩევნებზე დაფიქრდებიან, სანამ აი ესეთ დაარიგებენ ზღვასავით ამ შეუსლობელ დაპირებებს. ბატონიკა, ძალიან სამწუხაროა, რომ თქვენი ოპონენტი აქ არ იმყოფება და არ აქვს საშუალება, რომ პასუხი გაქცეთ, მაგრამ ეს მისი არჩევანი იყო. ნიკა მელია აცხადებს, რომ თუ ის გახდება თბილისის მერი, უფრო სწორად ის ამბობს, როდესაც ის გახდება თბილისის მერი, ის გადახედავს ერთ-ერთ კონკრეტულ ხელშეკრულებას, იგულისხმება სიტი პარკთან დადებული ხელშეკრულება, ვინაიდან ის ამბობს, რომ მოსახლეობაში ეს ხელშეკრულება და სიტი პარკის საქმიანობა ძალიან დიდ უკმაყოფილებას იწვევს. თქვენ თუ აპირებთ ამ ხელშეკრულებას? კი ბატონო, გადახედოთ, ნამდვილად ვაპირებ. არ ვიქნები გულწრფელი, თუ კი ვიტყვი კმაყოფილება ამ კომპანიის მუშაობით, თუმცა მსგავსი კომპანიები ოპერირებენ ყველა დედაქალაქში და ყველა სხვა ქალაქში სოფლის მასშტაბით, ხო? მე ვფიქრობ, კორექტირება არის აუცილებელი და არა ხელშეკრულების გაწყვეტა. ვინაიდან ხელშეკრულების გაწყვეტა გამოიწვევს ძალიან დიდ, ასე ვთქვათ, ჯარიმას, რომელიც დაეკისრება სახელმწიფოს და მიმაჩნია, ეს არის აბსოლუტურად წარმოუდგენელი, მსგავსი კომპანიები არსებობენ ყველგან. უბრალოდ ჩემის აზრით მნიშვნელოვანია, რომ აღარ მოხდეს დაჯარიმებული სატრანსპორტო საშუალების საჯარიმო სადგომზე გადაყვანა, რაც კიდე დამატებით ჯარიმას იწვევს და დამატებით ხარჯთან არის დაკავშირებული მოქალაქეებისათვის იმ ფონზე, როდესაც სამუშაო ადგილები კი არ იმატებს, არამედ კლებულობს, ხო? ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი, რომ აი ეს კომპონენტი იქნება დაკორექტირებული. ასევე ძალიან მინდა ორიოდეს სიტყვით ვახსენო იმ პროექტთან დაკავშირებით, რომელიც კომუნალური ხარჯების შემცირებას იწვევს. ასევე გუშინ დებატებზე ჩემო ოპონენტ ჩემ და მართლაც გასაკვირად ეს პროექტი რატომღაც გააკრიტიკა, არა და რომელი პოლიტიკური გაერთიანების წევრიც არ უნდა იყოს, მართლა უნდა მოიწონ, იმიტომ ეს არის მომავალი პროექტი, ეს არის პროექტი, რომელიც კონკრეტულ მისამართზე უკვე განხორციელდა თემქის დასახლებაში და გამოიწვია ზაფხულში აბსოლუტურად ნულოვანი არის ხარჯი, ანუ ცხელწყალში და გათბობაში არ გიწევს არცერთი თეთრის გადახდა და დღეს მე ვეწვი ერთ-ერთ ოჯახს და ზამთარში ეს ხარჯი მცირდება 30 თეთრით და მნიშვნელოვანია, რომ ამ პროექტის განვითარებას მიეცეს გასახანი და ჩვენ ნაცვლად იმისა, რაც ჩემო ოპონენტმა გუშინ განაცხადა, რომ თქვენ იცით, რომ გიგი უგულავა ახორციელებდა დედაქალაქის მერია ვაუჩერიზაციას, ანუ ამ კომუნალური ხარჯების 58 მილიონი ლარი იხარჯებოდა, მან განაცხადა, რომ ამას გააორმაგებს. კი არ უნდა გავაორმაგოთ, არამედ მსგავსი პროექტები უნდა გავავითაროთ, რომ გადაყრილი არ იყოს ეს თანხა. ამიტომ ვფიქრობ, რომ ამ პროექტების განხორციელება მოგცემს იმას, რომ თანხას დაიგზოგება გრძელვადიან პერსპექტივაში და ეს უნდა დაემსგავსოს არა თევზის მიწოდებას, არამედ ანკესის მიწოდებას და ვფიქრობ, რომ ეს არის უნიკალური
unikaluri proiecti, romelit ძალიან წარმატებით ხორციელდება თურქეთში, იზრაელში, ბულგარეთში, სხვა ქვეყნებში. Კიდევ ერთი კონკრეტული საკითხი, ეგრეთ წოდებული ხრუშოვკების პრობლემის გადაჭრას თუ აპირებთ და როგორ აპირებთ ამაზე? Იყო ჩვენ ვიცით საუბარი წლის დასაწყისში საკრებულოს მხრიდან თითქოს იყო უკვე შეთანხმება არაბ ინვესტორთანაც, მაგრამ საბოლოო ჯამში ამის იქით საქმე არ წასულა. Ეს სამწუხაროდ დაპირება დარჩა დაპირებად და თავად თავისივე გუნდის წევრებმა საკრებულოში სკეპტიკურად შეხედეს. Ეს უბრალოდ იყო გუშინავს თქვი ნადირობა წინა საარჩევნო ხდებზე. წარმოუდგენელი არის იმ პირობებში, როდესაც ეკონომიკა უფრო და უფრო რთულ მდგომარეობაშია, ამას ჭირდება ძალიან ძლავრი კაპიტალი, ძალიან დიდი ფინანსური მხარდაჭერა და რა თქმა უნდა მთელი რიგი კორპუსები, რომელიც უმწვავეს მდგომარეობაში იმყოფება, ხრუშეკოვის გულისხმობს, მათი წერტილოვანი ჩანაცვლება უნდა მოხდეს. მაგრამ ის, რომ ეხლა მე ვთქვა, რომ ჩემი გამარჯვების შემთხვევაში ათასობით ხრუშოვკა, ეგრეთ წოდებული, იქნება დემონტაჟ დაქვემდებარებული და ახალი სახლები აიგება, ეხლა ძალიან დიდი ტყვილი უნდა უთხრა ჩვენ საზოგადოებას. ამიტომ ტყვილი იყო უდიდესი ის სურვილების მემორანდუმი, რომელსაც ხელი მოეწერა და სახელმწიფოსგან ითხოვდნენ გარანტიას, რაც ყველაფერს თავი დავანებოთ ძალიან ცუდ პირობებში და მდგომარეობაში აყენებდა საქართველოს ხართულ სამშენებლო კომპანიებს და მადლობა ღმერთს, განუხორციელებელი იყო, მაგრამ ეყოთ რამდენიმე საღი აზრი ქართული ოცნებიდან, თავადვე მიხვდნენ, რომ იმდანაც უტოპიური იყო, თავადვე გააკრიტიკეს თავისივე გუნდის წევრი. ერთ-ერთი მთავარი მიმართულება, რომლის განვითარებასაც დავით ნარმანია აპირებს, ეს არის გამწვანება ქალაქის და ამ თვალსაზრისით თქვენი გეგმები როგორია? Იმიტომ რომ კრიტიკა ამ თვალსაზრისით დიდი ხნის განმავლობაში ისმოდა წინა პერიოდში, იმიტომ რომ მშენებლობებმა ძალიან დიდი თავისუფალი ტერიტორიები შეიწირა ქალაქში, მათ შორის ვაკის პარკთან დაკავშირებით თქვენ გახსოვთ როგორი მძაფრი კრიტიკა ისმის დღემდე, ვინაიდან იქ სარეკრეაციო ზონაში გაჩნდა შენობები. დღემდე ისმის და სამართლიანად შესაძლებელია ისმოდეს, მაგრამ უნდა გვახსოვდეს, ის არის, იქ არის კერძო საკუთრე, რომლის საკუთრებაში არის წლების განმავლობაში, თუ არ ვცდები, ჯერ კიდევ 2000 წლამდე იყო ერთ-ერთი კერძო მესაკუთრე საკუთრებაში და ამავე დროს უნდა იყოს გათვალისწინებული აუცილებლად საზოგადოებრივი მაღალი ინტერესი. ჩემი გამარჯვების შემთხვევაში, რა თქმა უნდა, ოქროს შუალედი უნდა იყოს გამონახული. მაგრამ ის, რომ ეხა კერძო მესაკუთრე დავჩაგროთ ცალსახად, ხომ? ესე ნამდვილად არ გამოვა, მაგრამ საზოგადოებრივი ინტერესიც არ უნდა შეილახოს. ამაზე უნდა შევთანხმდეთ. ამიტომ აუცილებელი არის ოქროს შუალედი იქნას გამონახული. ზოგადად ამ მიმართულებით მართლაც ძალიან ბევრი რანგა 252 სკვერი და ბაღი და პარკი მოეწყო დედაქალაქში და ვისაც თბილისი გვახსოვს ძალიან კარგად, დამეთანხმება, პრაქტიკულად არ არსებობდა და თითქოს ჩამოსათვლელი რაოდენობა არსებობდა, მაგრამ ეს იმას არნიშნავს, რომ ურბანული განვითარება დედაქალაქში მოხდა, აი რამდენიმე წერტილოვან ადგილას რეკრეაციული ზონების ხარჯზე. ეს დაუშვებელია აბსოლუტურად და ჩემი გამარჯვების შემთხვევაში მე კატეგორიულად სწორი მიმაჩნია, რომ აბსოლუტურად უნდა გამოცხადდეს მორატორიუმი ნებისმიერ რეკრეაციულ ზონაში, განწყობის ზონაში, ნებისმიერი სახის მშენებლობაზე. დაუშვებელია, იმიტომ რომ ჩემ პროგრამის ერთ-ერთი მნიშვნელოვანი ნაწილი არის ფეხით მოსეულთათვის თბილისში ბევრად უფრო კომფორტული პირობების შექმნა. და რა თუ არა რეკრეაციულ ზონები, ბაღები და სკვერები პასუხობს ამ გამოწვევას, რომელი გამოწვევის წინაშეც ჩვენ დგევართ. ჩემი მაგალითად ოცნება არის, როგორც ამ ქალაქში მაცხოვრებელი ადამიანისა, რომ არამხოლოდ პარკი, არამხოლოდ ბაღები კონდეს ჩვენს ქალაქს, არამედ აი ეს მწვანე კორიდორები კონდეს ასევე, როგორც ევროპულ ქალაქებში არის. თქვენ იცით, შეიძლება A პუნქტი და B პუნქტამდე მივდიოდეთ და აბსოლუტურად პარკის გავლით მოგვიწიოს იმ მანძილის დაფარვა. მე ვფიქრობ, რომ აი აქეთკენ უნდა ავიღოთ გეზი და ყველაფერს გავაკეთებ და წინა გამოცდილება, იცით რა არის? მაძლევს ამის საშუალებას. წინა გამოცდილება, წინა ხელისუფლების გამოცდილება მაძლევს. დავინახო ის კარგი, რაც იყო და არ გავაკეთო ის ცუდი, რაც იყო და ის გადასობა. ამიტომ წდება გული ნამდვილად არ მესვის ხშირ შემთხვევაში ქართული ოცნების ხელისუფლებისა, რატომ მაინდა მაინც იმ ცუდს დაადგა და რატომ მაინდა მაინც იმ ნეგატიურს ამვითარებს და რატომ მაინდა მაინც იმ კარგს, რომელიც ყველას მოწონდა, არ მოკიდა და არ განავითარა. მაგრამ მე მაქვს ეჭირო, უბრალოდ შეიძლება ამ კარგის განვითარებას უბრალოდ მეტი კომპეტენცია, მეტი უნარი სჭირდება და შეიძლება და ფიქრობ, დარწმუნებული ვარ უკვე, რომ ამ კომპეტენციისა და უნარის ნაკლებობა არის ცენტრალურ ხელისუფლებაში.
ამიტომ ბატონიკა ბოლო შეკითხვა მექნება თქვენ და შემდეგ თქვენ გეკნებათ საშუალება რომ დასკვნითი სიტყვით მიმართოთ მოსახლეობას. Amaze აქამდეც იყო საუბარი, მაგრამ გუშინდელი დებატების თუ ტელეპრეს კონფერენციის შემდეგ თქვენს მიერ გაკეთებული კომენტარის შემდეგ ეს საკითხი კიდევ ერთხელ წამოვიდა წინ მერის ძირძველი თბილისელობა. Თქვენ გააკეთეთ ამაზე კომენტარი, მე ვიცი, მაგრამ ახლა მინდა რომ პირდაპირ ეთერში კიდევ ერთხელ განმარტოთ. Თვლით თუ არა რომ თბილისის მერი უნდა იყოს ძირძველი თბილისელი? Didi mălubă, mă amis taubaze, dalem beurge momicia, saubari, ratma unda, categorul, dar uite, ah, mă vedem, iar au igul s-o gușin, vera ne problema s-o rhedă, mă act am mălubă și ara, e problema, ara ne ira, ratma unda, a care e problema și n-a și mă tuiro, baton open za tli e hoza, pilda prieteni și vitui, albat mismes, batoni dato, tam mistuis pe pilda data smitua, s-o zase tuat privatul saubarși, ro misi, maz ara tu gata visebuli ara aux. Arame dubrul ce mi s-a zis, are smis, tvili și arsebuli probleme bis, da, aseve ce mi s-a zis, dacă marți mai înainte, are aux, unari, migus, da, mă uchi de belica, da, scoti leba. Da, guși la ce e heba, ce în debate, zahan s-a zis, gado, eba, s-a intereseps, mero masu, veu, nebo, dirom, opihatuara, citate zvučaze, mați armodgen, ce unde ca s-a mirat, taxe ruxebuli, sarcen ubnis ochmi, meiuxe sarcen ubnis ochmi, romeni zu debare, citate zvučaze, da, mitra, რომ აი ბეშენ საცხოვრებელ უბანში მოგიგე და აი ხო მაგარი ვარ ხო აი ხო მოგიგე მეუნებოდა და მე უთხარი ეხა საიდან თუ არა მომზადებული ეს ვიღაცა ამოგიპეს და ვიღაცა ეს ინფორმაცია ხო მოგაწოდა დაგიწერეს ან საარჩევნო უბანი მე-6 უბნის დაწუნებული ვარ ეხა მე 57 სკოლაში მდებარეობს ან ჩიტაძეს ქუჩაზე თქვენ ყოფილხართ აი ეს ვიგულისხმე იმიტომ რომ ჩემისაზეთ აბსოლუტურად მიუღებელი იყო ნიშნის მოგებით საუბარი იმაზე რომ მე თქვენ 18 ხმით აი ამ უბანზე ხო მოგიგეთ და ზოგადად რა შეიძლება ხება თბილისელობას, არა თბილისელობას. Რა თქმა უნდა, ეს არის პრობლემა და არანაირად არ ვითანხმები არც ერთ ადამიანს, იმიტომ ძალიან ბევრი არა თბილისელი ცხოვრობს თბილისში, თუმცა ეს არის აბსოლუტურად ნორმალური, მე ადრესს მითხოვს და ეხაც ვამბობ. Თავარი არის პრობლემები გვესმის თუ არ გვესმის და მნიშვნელოვანია რომ პრობლემებში ვიყოთ გათვისნობიერებული და მე ვფიქრობ რომ ბატონ დავითს გარდა იმისა რომ მას დამოუკიდებლობის სერიოზული პრობლემა აქვს და რატომღაც მამალმა ჩათვალა რომ ჩემი ამ მოსაზრების ჟირება იყო არაკორექტული. Მე მაშინ არაგულწფელი ვიქნებოდი თუ არ ვიტყოდი იმას, რასაც ვფიქრობ დღესაც და ხვალაც ვიტყვი. Მე ვფიქრობ, რომ იგი აბსოლუტურად არ იქნება და არ არის დამოუკიდებელი. Ერთი და ვფიქრობ, რომ თბილისის პრობლემატიკაში აბსოლუტურად არ არის გარკვეული. Ეს თუ მისთვის არის არაკორექტული, მომიტევეთ, მე ხვალაც იგივე აზრზე ვიქნები და ზეგა. გასაგებია, ბატონიკა, თქვენ გაქვთ ახლა საშუალება საბოლოოდ მოკლედ მიმართოთ ამ მოჩევალს, რატომ უნდა მოგცეთ მან ხმა თქვენ? Პირველ რიგში ძალიან დიდი მადლობა, მინდა მოახსენო ყველას, ვინც პირველ ტურში გამოცხადდა, მიუხედავად იმისა, მე დამიჭირა მხარი თუ სხვა რომელიმე მერობის კანდიდატს და ვფიქრობ, რომ ყველანი ერთად მაქსიმალურად მიუხედავად იმისა, რომ ცხელი ზაფხულის დღეებია, უნდა გამოცხადდეთ არჩევნებს და ჩვენ საარჩევნო უბნებზე და დავაფიქსიროთ ჩვენი არჩევანი. ვინაიდან მართლაც ვფიქრობ, რომ ძალიან დიდი გამოწვევის წინაშე დგას დღეს თბილისი, როგორც არასოდეს და თბილის ჩემის აზრით უნდა ყავდეს ის მერი, რომელიც ანგარიშვალდებული იქნება თქვენთან, ძვირფასო თბილისელებო საზოგადოებასთან და არ იქნება ანგარიშვალდებული ერთ ადამიანთან, ვის თუ არა დედაქალაქის მერს დამოუკიდებლობის ხარისხი ნამდვილად ჭირდება და როდესაც დამოუკიდებლობის ხარისხი არ არსებობს, ბუნებრივია, წარმოუდგენელია დედაქალაქის განვითარება მოხდეს ასეთი კანდიდატის მერობის შემთხვევაში. Მე აბსოლუტურად გაცნობიერებულად კვირდები თქვენ ყველა იმ პროექტის განხორციელებას და ყველა ასეთ რამდენიმე პროექტი მაქვს ლობირებას, რომელიც უკავშირდება მაგალითად აქციზის გადასახადისა საწვავის გათავისუფლებას, ასე ვისაუბროთ, ამის ლობირებას ნამდვილად ვაპირებ, იმიტომ რომ ეს არის ერთადერთი გამოსავალი და მიმაჩნია რომ ძალიან ბევრი საუბარი იყო ამ 4 თვის განმავლობაში და ჩვენ მოსახლეობას კვეთათ აქვს პოზიცია ჩამოყალიბებული, თავარი არჩევნებზე გამოცხადდეთ, მიუხედავად იმისა რომ შორს იყო რბილად რომ ვთქვათ სამართლიანი საარჩევნო ასე ვთქვათ კონტექსტიდან ის არჩევნები რომელიც ჩვენ გავიარეთ, თუმცა მიუხედავად ამისა ყველანი უნდა გამოცხადდეთ და გავაკეთოთ ის არჩევანი რომელიც ჩვენს ოჯახების კეთილდღეობაზე აისახება და არ დაუშვათ სამწუხაროდ ის შეცდომა რომელიც
ერთი წლის წინ ჩვენ დაუშვით. Არ დაუშვათ შეცდომა, როდესაც ჩვენ ვიღაცის ხათრით ავირჩებთ ერთ-ერთ ინდივიდს, ხომ, ცალკე აღებულ ადამიანს და მერე მას დაუწყებთ ზუსტად ერთი წლის თავზე გაკრიტიკებას. Მნიშვნელოვანია, რომ გაცნობიერებული და გააზრებული არჩევანი გაკეთდეს და მე მაქვს ძვირფასი თბილისელების, ჩემი მეგობრების იმედი, რომ ყველანი ერთად ორგანიზებულად გამოცხადდებით, სადაც არ უნდა ვიყოთ, რომელ აგარაგზეც არ უნდა ვიყოთ, რომელ ასე ვთქვათ ქალაქშიც არ უნდა ვიყოთ, ჩამოვალთ და გავაკეთებთ იმ არჩევანს, რომელიც ჩვენ მეტკეთილ დღეობას მოგვიტანს მომდევნო 3 წლის განმავლობაში. დიდი მადლობა. დიდი მადლობა მობრძანებისთვის, მე წარმატებას გისურვებ. ნიკა მელია, ერთიანი ნაციონალური მოძრაობის თბილისის მერობის კანდიდატი. კარგად ბრძანდებოდეთ, მადლობა თქვენ. ჩვენ დაუბრუნდებით რამდენიმე წუთში რეკლამის შემდეგ უკვე სხვა ქალაქების მერობის კანდიდატებთან ერთად, ისევ ქართული ოცნების გარეშე. რამდენიმე წუთში. ვრუნდებით არჩევანის სტუდიაში ადგილობრივი არჩევნების მერობისა და გამგებლობის კანდიდატებთან ერთად. დღეს ჩვენ მეორე ტურში მონაწილეებს შორის დებატები ჰქონდა დაგეგმილი, თუმცა მართველი კოალიციის ყველა კანდიდატმა უარი თქვა ოპონენტების პირისპირ გამოსვლაზე, ამიტომ ერთი ტრიბუნა მთელი გადაცემის განმავლობაში ცარიელი დარჩება. თბილისის მერობის კანდიდატს ჩვენ უკვე მოუსმინეთ, ახლა გადავიდეთ რეგიონებზე. ერთიანი ნაციონალური მოძრაობის თელავის მერობის კანდიდატი ალექსი ძულიაშვილი. მოგესალმებით, ბატონ ალექსო. Madlobar, რომ ჩვენთან ერთად ბრძანდებით, გხოვთ დაიკავოთ თავისუფალი ტრიბუნა, რომელიც კიდათ ორივე თავისუფალია. ბატონ ლექსო, პირველ რიგში მე ყველას დავუსვამ ამ შეკითხვას, როგორ ფიქრობთ, რატომ არ მოვიდა თქვენი ოპონენტი თქვენს პირისპირ დასადგომად და საკამათოდ? Რა თქმა უნდა, რთული სათქმელია, მაგრამ მე მაინც კორექტული ვიქნები და ვიტყოდი, რომ ალბათ მაგაზე პასუხს ალბათ ის უფრო უკეთად გაგცემდათ, მაგრამ ალბათ შეიძლება გამოუცდელობის გამო, შეიძლება რაღაც პარტიული დავალების გამო, ამას მართლა მე ვერ გეტყვით. თქვენ ფიქრობთ, რომ მან პირადად გადაწყვიტა არ მოსულიყო? არ ვიცი, ეს ჩემი მხრიდან არაკორექტული იქნება, მასზე რო ვისაუბრო. კარგი. ანუ ის აქ არ არის უბრალოდ. კარგი, მაშინ ის გითხარით, რატომ უნდა მოგცეთ ხმა ამ მომრჩეველმა თქვენ და არა თქვენს ოპონენტს? ჩვენ თვლით, რომ ყველაზე მთავარი არის გამოცდილება მაინც ის განვლილი გზა, რომელიც ვთქვათ მე გავიარე და გაიარა ჩემო ოპონენტმა. ეს არის დაწყებული 1997 წლიდან, როცა მე დავიწყე ახალგაზრდობის საქმეთა დეპარტამენტში მუშაობა და ამის მერე მე მქონდა პარტიულ მუშაობას და პარტიულ საქმიანობასაც ვეწეოდი. მე მუშაობდი არასამთავრობო ორგანიზაციებშიც, მე მუშაობდი უცხოურ ორგანიზაციებში, მე მქონდა ძალიან დიდი გამოცდილება მოლაპარაკებების წარმოების, მე მაქვს ძალიან დიდი გამოცდილება პრიორიტეტების განსაზღვრის, რომელიც ჩვენ ქალაქში ჭირდება და მე ვთვლი, რომ ამიტომ თელაველმა მოსახლეობამ მე უნდა დამიჭიროს ხარი. რა სჭირდება თქვენს ქალაქს? ეს თქვენი პოლიტიკური გამოცდილება როგორია? ამაზე გვესაუბრებთ. რას გააკეთებთ თუ თქვენ გახდებით თელავის მერი? მთავარი პრობლემები, რომელთა მოგვარებაზეც თქვენ პირველ რიგში იზრუნებთ? ალბათ თქვენ მომკითხოთ, როცა ქალაქის მერი გახდებით, თუ თქვენ იყვართ ხოლმე ეს გამონათქვამი? დიახ, როდესაც ქალაქის მერი გახდებით. ნალოთ. რა თქმა უნდა, ყველაზე თელავის წინაშე, როგორც სხვა დანარჩენი საქართველოს ქალაქების, უამრავი პრობლემა დგას რა. და მაგრამ მე მაინც ვთვლი, რომ ყველაზე მთავარი არის მერიის პროფესიონალური კადრები დაკომპლექტება. მე შეთანხმებული ვარ ჩემ გუნდთან, რომ მერია ჩემი გამარჯვების შემთხვევაში არ დაკომპლექტება პარტიული აქტივისტებით და იმ ადამიანებით, რომელიც მთელი ამ წლების განმავლობაში ჩვენ გვერდით დიდგნენ. თუმცა ეს არის შიდა სტრუქტურული ცვლილება იმისათვის, რომ მერია უფრო ეფექტური იყოს, მაგრამ რა მიმართულებით უნდა იყოს მერია ეფექტური? მე ვგულისხმობ კონკრეტული პროექტები, რომელიც თქვენს ქალაქს ჭირდება. რა თქმა უნდა, ეს იქნება ყველაზე პირველი, როცა ჩვენ მერიის თანამშრომლებს შევარჩევთ სწორედ კონკურსის გზით. ამის მერე ეს პრობლემის სპექტრი იმდენად ფართია, რომ ჩვენ მოგვიწევს ყველა მიმართულებით ერთად მუშაობის დაწყება, იმიტომ რომ ჩვენ არ გვაქვს სამწუხაროდ იმდენი დრო, რომ ველოდოთ, როდის ამთავრდება, როდის მოვაგვარებთ ერთ პრობლემას, როდის გავალთ მეორე პროგრამაზე. პრობლემაზე უფრო სწორედ. ჩვენი მთავარი მიზანია თელავის როგორც ევროპული სტილის სტუდენტურ ქალაქად ჩამოყალიბება. ამ ქალაქში სწავლობს ძალიან ბევრი უამრავი სტუდენტი, ცხოვრობს უამრავი სტუდენტი, ჩვენ გვიდა რომ ისინი დასაქმებულებიც იყვნენ. ამიტომ ჩვენ უნდა შევუწყოთ ხელი მცირე და საშუალო ბიზნესის განვითარებას, რომელიც თავისთავად შექმნის დამატებით სამუშაო ადგილებს არა მარტო სტუდენტებისთვის, არამედ დანარჩენი მოსახლეობისათვის. ესე იგი, ნომერ პირველი პრობლემა განსხვავებით ჩემი ოპონენტის, რომელმაც აღნიშნა, რომ თურმე გამოკითხებით ყოფილი მაწანწარა ძაღლების პრობლემა, რა თქმა უნდა ეს პრობლემა არსებობს, მაგრამ მე მაინც ვთვლი, რომ ეს არის პირველ რიგში უნდა ვიყოთ ორიენტირებული ადამიანებზე და მათ სამუშაო ადგილებზე. ანუ ჩემთვის, ჩვენი გუნდისთვის ნომერ პირველი, რა თქმა უნდა, ეს არის უმუშევრობის პრობლემა. მაგრამ
Ki batono. Კარგი, ბატონო ლექსო, ბოლოს კითხავთ, რამდენად სამართლიან გარემოში გიწევთ წინა საარჩევნო კამპანიის წარმოება? გიწევთ დათყოვოს შემთხვევაში ერთი დღე გადარჩა. მეტნაკლებად სამართლიანია თუ არ ჩავთვლით იმას, რომ ხდება, რა თქმა უნდა, ადმინისტრაციული რესურსის გამოყენება, თუმცა ჩვენ ამისთვის მზად ვიყავით, რომ ესე იქნებოდა. იყო მცდელობები იმისა, რომ ჩვენ პარტიის აქტივისტებზე რაღაც ზეწოლები მოხდარ იყო, მაგრამ ჩვენ პარტიულ აქტივში დაგვრჩა ისეთი ადამიანები, რომლებსაც ესეთი ზეწოლების არ ეშინიათ. დიდი მადლობა. Titrans agar mogatsnet Telavis merobis kandidati Aleksi Zuliashvili iqo chveni stumari ertiani natsionaluri mozraobidan chven gadavalt akhla sva khalakebze akhla ukve Rustavis merobis kandidati Mamuka Chikovani shemogvierteba isev ertiani natsionaluri mozraobidan mogesalmobit gtkhovt daikavot tribuna meore tribuna isev tsarieli rcheba samtsukharot vinaidan ik kartuli otsnebis kandidati unda irdes rogor fikrobt ratom armovida kartuli otsnebis kandidati martsa samtsukharoa rom ჩემი კონკურენტი დღეს აქ არ არის, მე ვფიქრობ, რომ ეს არის ძალიან კარგი საშუალება იმის, რომ ჯანსაღი კამათი იყოს, ჯანსაღი დებატები და სადაც ეს არის ყველაზე კარგი საშუალება, რომ დავსახოთ მომავალი, უკეთესი მომავალი რუსთავის, უკეთესი განვითარება. წარმოადგინოთ ჩვენი პროექტები, ჩვენი ხედვები და მე ვფიქრობ, რომ ამაზე თავის არის დება, მოკლედ რომ შევაფასო, ეს არის არაკორექტული. ერთი დამატებით მინდა ვთქვა, რომ სამწუხაროა და ჩემი შეფასებით მე ვფიქრობ, რომ იგი თავად ვერ იღებს ამ გადაწყვეტილებას. ხე როგორ ფიქრობთ, ეს მისი პირადი გადაწყვეტილება არ მოსულიყო აქ თუ ეს მთლიანად გუნდმა გადაწყვიტა? სამწუხაროდ მე მიჩნდება, შეგრძნება იმის, რომ ჩემი კონკურენტი ვერ იღებს თავად გადაწყვეტილებას. ეს არის მისი ზემდგომისაგან. იგი წარმოადგენს ვიღაცის წარმომადგენელს, ვიღაცის კაცი არის. შესაბამისად მას არ აქვს კონკრეტული ხედვები, კონკრეტული პროგრამები იმაზე, თუ როგორ უნდა განვითარდეს. მას არ აქვს სალაპარაკოს თემა. წელიწად და 8 თვის განმავლობაში პრაქტიკულად თითითიძე არ არის დაკარებული რუსთავში, არანაირი წინსვლა, არანაირი განვითარება. შესაბამისად ალბათ ყველაფერი აქედან გამომდინარეა დღევანდელი. თქვენ რა პროგრამები გაქვთ? თქვენ პირველ რიგში რას გააკეთებდით რუსთავში, თუ გახდებით რუსთავის მერი? მე ვარ რუსთაველი, მე მიყვარს ჩემი ქალაქი და დღეს რუსთავი არის ძალიან დიდი პრობლემების ქვეშ. ძალიან დიდი პრობლემები არის თავმოყრილი, უფრო და უფრო დამძიმ და განსაკუთრებით წელიწად და 8 თვის განმავლობაში. სამწუხაროდ უნდა ითქვას, რომ მიუხედავად იმისა, რომ დიდი დავთარი იყო დაპირებების გაცემული ხელისუფლების მხრიდან, არაფერი არ შესრულებულა, არაფერი თითითიძე არ დაკარებულა და შესაბამისად იმის მაგივრად, რომ სამუშაო ადგილები შექმნილიყო. სამწუხაროდ უნდა აღინიშნოს, რომ ბოლო წელიწად და 8 თვის განმავლობაში 3500 ადამიანმა დაკარგა რუსთავის სამუშაო ადგილი. იმის მაგივრად, რომ ინფრასტრუქტურული პრობლემები მოგვარებულიყო. ამ მხრივ არანაირი წინ გადადგული ხელშესახები ნაბიჯები არ ჩანს ქალაქში. იმის მაგივრად, რომ სოციალური ფონი გაუმჯობესებულიყო, რუსთაველების უფრო და უფრო მძიმდება, კრიმინალი მატულობს. სამწუხაროდ რუსთავი გახდა ქალაქი, სადაც ძალიან მკვეთრი გამოვლინებაა კლანური მართველობის. იცით, ბოლო რამოდენიმე თვის განმავლობაში ეს ტენდერი, სამარშრუტო ტაქსების ტენდერი, რომელიც 5 ადამიანის, 5 ხელისუფალის ხელში მოექცა და პრაქტიკულად მონოპოლიზირებული არის ეს სფერო. აი ეს ყველაფერი ერთად თავს იყრის და ძალიან ძიმე დაწვება ქალაქს, ქალაქის მოსახლეობას და მე ვფიქრობ, რომ ყველაზე მთავარი და გადასაწყვეტი ეს არის პირველი აპრიორი, ეს არის სამუშაო, ახალი სამუშაო ადგილების შექმნა. რუსთავს აქვს იმის პოტენციალი, იმის ყველანაირი რესურსი, ადამიანური რესურსი, ერთ-ერთი ყველაზე სიმდიდრე რუსთავის, რომ ქალაქი განვითარდეს, ქალაქის ორიენტირი მომავალზე გაკეთდეს, შეიქმნას ახალი სამუშაო ადგილები და რუსთაველები დასაქმდნენ და რუსთავი მუშაობდეს. ბატონო მამუკა, მსგავს პრობლემებზე თქვენი ოპონენტებიც საუბრობენ, მაგალითად უმუშევრობის პრობლემის მოგვარების აუცილებლობაზე. რატომ უნდა დაგიჯეროთ ამ უმუშევრობა უფრო თქვენ და არა თქვენს ოპონენტს დავით ჯიქიას? რატომ უნდა მოქცენ ხმა თქვენ და არა მათ? ჩვენ დავანახეთ რუსთაველებს, რომ შეგვიძლია საქმის კეთება. პირადად მე გარკვეული პერიოდის განმავლობაში ხელმძღვანელობდი ქალაქ რუსთავს და შესაბამისად მაშინ ვიყავით სხვა, აბსოლუტურად სხვა გამოწვევების წინაშე. რუსთავი იყო პრაქტიკულად კვარი ქალაქი და ეს კლიშე ჩვენ მოახერხეთ და მოვაშორეთ. არ იყო არანაირი ინფრასტრუქტურა, წყალი არ იყო, შუქი არ იყო, პრაქტიკულად მოშლილი იყო. რუსთავის მოსახლეობა 60000 კაცამდე იყო, არც ერთი საწარმო არ მუშაობდა. მაშინ ეს გამოწვევები ჩვენ გადავლახეთ და
წარმატებით გადავლახეთ, ეს კლიშე მოშორდა და რუსთავი ეს ახლა არის ცოცხალი ქალაქი, ქალაქი რომელსაც აქვს კარგი მომავლის და კარგი განვითარების კარგი პერსპექტივა. შესაბამისად ამ პერსპექტივის ხელიდან გაშვება, მე ვფიქრობ დანაშაული არის. დანაშაულია ის, რომ წელიწად და 8 თვის განმავლობაში პრაქტიკულად ქალაქი გაჩერებული არის და არანაირი წინ გადადგმული ნაბიჯი პირიქით უკან მიედინება. Ერთ მომენტს აღნიშნავ, რომ 2004 წლისთვის ძალიან კონკრეტულ ციფრებს მოვიყვან, რუსთავის ბიუჯეტი 3 მილიონი ლარი იყო. Ჩვენ მოახერხეთ ამ წლების განმავლობაში, რომ 50 მილიონი ლარი გახდა რუსთავის ბიუჯეტი. Სამწუხაროდ, რას ვხედავ დღევანდელ მაგალითზე, ბოლო წელიწად და 8 თვის განმავლობაში 15 მილიონი ნაკლები იყო ფაქტიური შესრულება რუსთავის, ანუ 15 მილიონი ლარი ნაკლები დაიხარჯა იმ პროექტებს და აკლდა უბრალოდ ქალაქს გარკვეულ პრობლემების მოგვარებისათვის, რომელიც იყო პრაქტიკულად განსაზღვრული, პრაქტიკულად ჩადებული, მაგრამ ყველა ის კარგი პროექტი, რომელიც ჩვენს მიერ იყო ინიცირებული, გააჩერეს და იმის მაგივრად, რომ ეს განვითარებულიყო, ჩვენი კარგი გაეგრძელებინათ, კარგი პროექტები გაეგრძელებინათ და თუნდაც ჩემი შეცდომები აღარ გაემეორებინა დღევანდელ ხელისუფალს, სამწუხაროდ მივიღეთ საპირისპირო სურათი. დაგიბრუნდებით, ბატონო მამუკა, ჩვენ ახლა ჩაგურთვებიან რუსთავიდან, თქვენი ქალაქიდან ის პოლიტიკოსები, რომლებიც იღებდნენ მონაწილეობას პირველ ტურში, თუმცა მათ მხარდაჭერა გამოუცხადეს მეორე ტურში უკვე ერთიან ნაციონალურ მოძრაობას. Ანუ თქვენ ერუსი კიცმარიშვილი, პარკია ჩვენი საქართველოს სახელით იყრიდა ის კენჭს, ალექსანდრე ბერიძე, თავისუფალი საქართველო და ივანე შათირიშვილი, საქართველოს პატრიოტთა ალიანსი. მოგესალმებით, დიდი მადლობა, რომ ჩვენთან ერთად ხართ და ავსებთ ფაქტობრივად ნახევრად ცარიელ სტუდიას. Arian, tu ești tânăr gundelebi, tu ești tânăr muazrebi, ბატონო ეროსი, რომლებიც ღიად გამოხატავენ მხარდაჭერას ქართული ოცნებისადმი, თუმცა თქვენ ერთიან ნაციონალურ მოძრაობას უჭერთ მხარს, რატომ? Ну, модит კიდე ერთხელ ხაზგასმით ვამბობ, რომ არანაირ პოლიტიკურ ორგანიზაციას მე მხარს არ უჭერ. Ამ შემთხვევაში მხარდაჭერა ჩემი მთლიანად მიმართულია რუსთაველებისაკენ. Მე მხარს უჭერ ჩემი პროექტის რუსთავისათვის 10000 სამუშაო ადგილის შექმნის და პენსიის გაორმაგების იდეას. Და ამ იდეას მხარი დაუჭირა მამუკა ჩიქოვანმა, როგორც მერობის კანდიდატმა ნაციონალური მოძრაობიდან. Მან თქვა, რომ ეროსი, თუ შენ გინდა ამ პროექტის რეალიზაცია, მე მზადა ვარ ჩემი მერობის შემთხვევაში და შენი მხარდაჭერის შემთხვევაში ყველაფერი გავაკეთო იმისათვის, რომ ეს პროექტი განხორციელდეს. ეს არის პატრიოტი რუსთაველის პოზიცია და მე როგორც რუსთაველი მზად ვარ გავაკეთო ყველაფერი იმისათვის, რომ ჩემი ვალდებულება რუსთაველების წინაშე შესრულდეს არა 3 წლის მერე, 4 წლის მერე, ან 10 წლის მერე, ან საერთოდ არ შესრულდეს, არამედ დღესვე დაიწყო ამის კეთება. ბატონო, ჩვენ შესთავაზეთ ეს პროექტი ქართული ოცნების კანდიდატს, მან უარიან თანხმობა განაცხადა ამ პროექტზე, თუ თქვენ არ გიცდიათ მასთან მოლაპარაკება. ხაზგასმით ხაზი გაუსვი, ბევრჯერ ვთქვი და ეხლაც გავემეორებ. Მე ქართული ოცნების კანდიდატს განვიხილავ როგორც კონკრეტულ ადამიანს, რომელსაც არაფერი ამ ქალაქში არ ეკითხება. Და შესაბამისად მას არ აქვს საშუალება მიიღოს გადაწყვეტილება რაიმე თემაზე. დღესაც მე ვფიქრობ, რომ გეტყვით მარტივად, რა დღეს ახლა 60%-ის რუსთაველების მხარდაჭერილი ადამიანები დგავართ აქ და მაგ სტუდიაშია. 40%, რომელიც მიიღო ოცნება, ამ ადამიანს დარწმუნებული ვარ, ეს თქვა დანარჩენ რუსთაველებს სათქმელი აქვს, მისი მხარდაჭერა, რუსთაველების მხარდაჭერა მას ჭირდება. Და მე დარწმუნებული ვარ, მას დიდი სურვილი ჰქონდა ეთერში გამოსულიყო დღეს. მაგრამ სადღაც ცენტრში უთხრეს, რომ შენ არ უნდა დაჯდე, ეგ შენი საქმე არ არის და ესე ხდება. ასევე ეთქვია უამრავ თემაზე და ბუნებრივია ის ვერ მიიღებს ვერანაირ გადაწყვეტილებას. ხას უსვამ, მე მივიღე წინადადება მამუკა ჩიქოვანისაგან და ეს წინადადება ძალიან მომეწონა. Და შესაბამისად, თუ მე მომეცემა საშუალება, რომ ჩემ ხარდამჭერებს უთხრა, რომ მიეცი თხმა მამუკა ჩიქოვანს და დღეს მაქვს ეს საშუალება, მიეცი თხმა მამუკა ჩიქოვანს, ჩემ ხარდამჭერებს ათასობით რუსთაველს მიმართავ და ამ შემთხვევაში თქვენ მხარს დაუჭერთ პენსიის გაორმაგების კონცეფციას ჩემი სახით, ჩემი მოქმედების სახით და სამუშაო ადგილების 10000-ით გაზრდის პერსპექტივას. ეს არის ჩემი შეთავაზება რუსთაველების მიმართ. ბატონო და ეროსი, მამუკა ჩიქოვანის გამარჯვების შემთხვევაში როგორ ფიქრობთ, თქვენ შეიძლება რამე თანამდებობა შემოგთავაზონ, თქვენ რა როლი გექნებათ რუსთავის მერიაში? Модит, შევთანხმდეთ ერთ რამეზე. Არის სულიად ნორმალური იქნება თუ რაიმე თანამდებობაზე ვინმე წავა, ნებისმიერი ესე ვთქვათ, ასეთი ტიპის შეთანხმებას თან ახლავს გარკვეული საქმიანი შეთანხმებებიც, მაგრამ კონკრეტულად ჩემ შემთხვევაში შემიძლია გითხრათ, ჩემი და ჩემი კოლეგების შეთანხმება მამუკა ჩიქოვანთან ამ ეტაპზე მდგომარეობს შემდეგში. ჩვენ უნდა შევქმნათ რუსთავში რეფორმის
ჩვენი ვალდებულებების შესრულების ცენტრი. მერიის შიგნით, მერიის გარეთ, ამას საბოლოო ჯამში უახლოეს მომავალში გავარკვევთ და დავიწყოთ ამ პროექტების რეალიზაცია. ბატონო ეროსი, იგივე შეკითხვა მექნება თქვენს გვერდით მდგომ ადამიანებთან, რატომ უჭერეთ თქვენ აი ახლა ზუსტად იგივე სიტუაცია. მე ვერ მოვიგე არჩევნები და ახლა საშუალება მაქვს რომ ჩემი ხარდაჭერა გამოუცხადო კონკრეტულ კანდიდატს. ახლაც ახლა რადგანაც მიკროფონი არის მხოლოდ ერთი, მე მეკავება ხელში და მოეხმარება ეს ჟურნალისტის როლს. აი ამ საქმიანობაზეა ლაპარაკი მომავალშიც. ეროსი კიცმაიშვილი რუსთავი ორში ასრულებს ჟურნალისტის როლს. რატო გუჭერთ ხარს მამუკა ჩიქოვანს? მოგესალმებით, მივესალმებით ერე მაყურებლებს. უჭერ ხარს იმიტომ რომ თქვენ ახლა გაიგონეთ ჩვენ ანალოგიურად მთელი საარჩევნო კამპანიის განმავლობაში. ვამბობდით რომ თუ კი მოხდებოდა შესაბამისად რომელიმე გამარჯობა, მე ხარს ჩემი გამარჯობა თუ მოხდებოდა, დაუძახებდი ყველა, შევთავაზებდი რომ გვემუშავა ერთად. ერთი რამ მინდა გადაწყვეტილები თქვა, ამ ქალაქში მაჟორიტარი დეპუტატი ბატონი ზია ძიძიგური, რომელიც შემოვიდა და შემოიყვანა ეს პიროვნება, დავით ჯიქია, რომელიც ნაციონალურ მოძრაობაში გაიზარდა. ჩვენ დღეს გვეუბნებიან სუყანენ რომ ნაციონალურ მოძრაობას რატომ უჭერთ ხარს? დავით ჯიქია 5 წელიწადი ქალაქში, გუბერნიაში მუშაობდა ნაციონალურ მოძრაობაში. რა სელექცია ჩაატარა ოცნების კოალიციამ, რომ ეს კანდიდატი შემოგთავაზა? ჩვენ ეს კანდიდატი შემოგთავაზა ბატონმა ზვია ძიძიგურმა. ზვია ძიძიგურს უფრო მეტის გაკეთება შეეძლო ამ ქალაქისთვის, ამ დიდი ხნის განმავლობაში. არ არის ცოტა ხნა დრო გასული და ამ სუსტი პიროვნების შემოთავაზებით მოახერხა თვითონ ოცნების კოალიციაში გაურკვეველი მდგომარეობის ჩამოყალიბება. ჩვენი საქმიანობა, ჩვენი გაერთიანება, ბატონი დავითიც, ეს ახალგაზრდა კაცი, თუ კი შესაბამისად ნორმალურად ჩვენთან ერთად ითანამშრომლებს, ან მიიღებს ჩვენს წინადადებას მომავალში, რომ ერთად რაც არის ჩვენც დაგეგმილი, რაც გვაქვს, რომ სამუშაო ადგილების შექმნა იქნება, ურთიერთობა იქნება მოსახლეობასთან უფრო ხშირი და კონტაქტური. არ უნდა იყოს მადამაინც ვექტორში ჩვენი, ჰორიზონტალში გავშაროთ საქმიანობები. ერთი რამ მინდა გითხრათ, ერთი მოედანი აქვს რუსთავს და ტაბლო დაჭრეს ერთი კვირის წინ და გაკიდეს 67 ტონა ლითონი. ფეხბურთის მოედანზეა ლაპარაკი გიორგი ოგესმა. ტაბლო, რომელიც ფეხბურთი მოწვა ქართველი კაცისთვის. მოკლედ, ცუდად იქცევიან და ამიტომაა დაღიზიანებული. ბატონი დაღიზიანება, ჩვენი მდგომარეობა რომ ინფრასტრუქტურული პროექტებია, სხვა რამე, კარგად ითქვა ბატონი ეროსის მიერ რომ პენსიონერებთან დახმარება, ჩვენს ანალოგი ერთად გავერთიანდებით. გავაკეთეთ კონკრეტული გეგმები, ბატონი ეროსი თვითონ გააკეთებს. ჩვენ შემძლებ და ერთიანობაში ქალაქისთვის იქნება ჩამოყალიბებული კარგი მომავალი. დიახ, გადავიდეთ შემდეგ რესპონდენტზე და დავასრულებთ, ჩვენი დრო იწურება. ხო, მე ხალხს გავუსვავ, იმიტომ რომ შეიძლება საზოგადოებამ არ იცის, თუმცა რუსთაველებმა ძალიან კარგად იციან. ეს არის ალექსანდრე ბერეძე, ადამიანი, რომელიც იყო ქართული ოცნების დამფუძნებელი რუსთავში. და ახლა ის წარმოადგენს თავისუფალ საქართველოს პარტია თავისუფალ საქართველოს. ის წარმოადგენს, ხო, და შესაბამისად მისი პოზიცია ძალიან საინტერესოა თავისთავად, რატომ მიიღო გადაწყვეტილება. ის მე ბაზონ არის. კი, მოგესალმებით, მივესალმები რუსთაველ ამომრჩეველს არჩევნების წინ და გავახსენებ კიდევ ერთხელ სიტუაციას, რომ ქვეყანაში ახლა არ ვირჩევთ ჩვენ პოლიტიკურ კურსს, ჩვენ ვირჩევთ მარტივად ქალაქში, ქალაქის მერს, რომელმაც უნდა შეერჯოს ქალაქში ინფრასტრუქტურების პროექტის გაეკეთება და იმპირობების შესრულება, რასაც ჩვენ ვპირდებოდით ჩვენ ამომრჩეველს. ერთ-ერთმა კანდიდატმა, რომელიც დღეს თქვენ სტუდიაში იმყოფება, აიღო თავის თავზე ვალდებულება რომ თავის გამარჯვების შემთხვევაში შეესრულებია ის დანაპირებები მოქალაქეებისთვის რუსთავში, რომ განხორციელებოდა ყველა ის პროექტი, რასაც ჩვენ პირდებოდით ჩვენ ამომრჩეველს. აი ეს არის ძირითადი მიზანი. რაც შეეხება პარტიულობას, ნაციონალურ მოძრაობას, ჩემთვის, როგორც აქ ჩემმა კოლეგებმა განაცხადეს, ორივე კანდიდატი არის ნაციონალური მოძრაობიდან წამოსული და ამ კუთხით მე ეს პასუხისგებლობა მოხსნილი მაქვს. მე ხარს უჭერ ადამიანს, ქალაქელს, ვისაც აქვს უნარი რომ ქალაქში აკეთოს ქალაქისთვის სასიკეთო საქმე. აი ეს არის ძირითადი. გიორგი, ერთი დამატება ექნება ნუკრისაც. ზამინდა დავამატოს მე პატრიოტ ალიანსის წევრი არ ვარ. მე დღეს წევრი ეთერით მათთან გავიდა უკვე, ხო, კარგი კეთილ. კარგი, დიდი მადლობა. მადლობა. ხოდ ეთერში ხართ ბატონ? ეთერში ხართ ბატონ ივანე? კეთილი, კეთილი, მე მინდა აღნიშნო რომ მე პატრიოტ ალიანსის წევრი არა ვარ.
არ გამოდივარ დღეს მათი სახელით. Ქონდა პარტიას ხრილება, რომელზეც მე არ ვიყავი მიწვეული. Ამიტომ მე არ ჩავთვალე საჭირო მათვის მეცნობები და ჩემი გადაწყვეტილების შესახებ, მაგრამ თუ ეს საჭიროა, მე მათთან თქვენი ერთ-ერთიც მინდა ამ წინმალე პარტიულ ორგანიზაციას მოუხადოთ შემგან, ვოდიში რომ მათ ადრე არ შევატყობინე ეს. გასაგებია. გასაგებია. დიდი მადლობა ყველას, დიდი მადლობა თქვენ, ბატონო ეროსი, ჩართვისთვის და მათ შორის ჟურნალისტის როლის საკუთარ თავზე აღებისთვის. Მოკლედ ძალიან გთხოვთ. ძალიან მოკლედ ვიტყვი. Თუ რუსთავს უნდა, რომ ორშაბათიდან ეროსი კიწმარიშვილის დაპირებების რეალიზაცია დაიწყოს, ერთადერთი მექანიზმი 10000 სამუშაო ადგილის შექმნის და პენსიის გაორმაგების ამ შეთავაზებაში არის მამუკა ჩიქოვანის და ჩვენი ალიანსი. ამას გთავაზობთ, მხარი დაუჭირეთ ხვალ ზეგ მამუკა ჩიქოვანს და ერთად დავიწყოთ ამ საქმის კეთება. მადლობა. დიდი მადლობა. დიდი მადლობა თქვენ და ბატონო მამუკა, ბოლო შეკითხვა გექნება და გთხოვთ მოკლედ მიპასუხოთ. თქვენ დღეს შეეცადეთ გეპოვნათ ერთ-ერთი საწარმო, რომელიც სოფლის მეურნეობის სამინისტროს ძია გამოქვეყნებული, რითი დამთავრდა თქვენი ძიება? Როგორც ვიცით, რითი დამთავრდა და კიდევ ერთხელ დადასტურდა, რომ ხელისუფლება მოქმედებს წინა საარჩევნო კამპანიის დროს და აპელირებას აკეთებს მხოლოდ და მხოლოდ ტყუილს. Მე იქ ამ განცხადების გაკეთების დროსაც აღნიშნე, რომ უნდა დამთავრდეს ეს ტყუილების ეპოქა, ტყუილების ეპოპეა. Სამწუხაროდ 2012 წლიდან მოყოლებული, როგორც უკვე აღნიშნე, ძალიან უამრავი ტყუილი დაპირებები იქნა გაცემული და ისევ და ისევ ეს კამპანია სწორედ ამ ტყუილებზე არის აგებული. დღეს რუსთავში ჩვენ ვიხილეთ, რომ ის სოფლის მეურნეობის სამინისტროს საიტზე გამოქვეყნებული რუკა, სადაც იყო მითითებული, რომ იყო მევენახეობის რაღაც საწარმო, უნდა ყოფილიყო რუსთავში. Თავშივე გასაკვირი იყო მსგავსი საწარმოს არსებობა ქალაქ რუსთავში, მაგრამ ჩვენ ცადეთ მაინც მოგვეძებდა, ხო არ ვიყო რაღაცა ხო არ გჩებოდა და რაღაც ყურადღების მიღმა ხო არ გჩებოდა, თუმცა რუსთავი ისეთი ქალაქია, ნებისმიერი პატარა წარმატებაც კი მეორე დღეს ყველა მის ყველა რუსთავი. Არა, იქ არა მსგავსი არაფერი არ არის, მსგავსი არაფერი არ არის და ეს აღმოჩნდა კიდევ ერთი დიდი ტყუილი. სამწუხაროდ უნდა ვთქვა იმის, რომ ხელისუფლება დღესაც ვერ მიხვდა, რომ დრო არო დაამთავროს ტყუილებზე აგება საარჩევნო კამპანიის და დრო არო გადავიდეთ კონკრეტულად საქმის კეთებაზე. Მე ვთავაზობ რუსთაველებს, რომ ვაკეთოთ საქმის. საქმე, რომელიც და მე ვიქნები ორიენტირებული მხოლოდ მხოლოდ რუსთავის განვითარებაზე და მომავალზე. Ამუკა ჩიქოვანი, რუსთავის მერობის კანდიდატი ერთიანი ნაციონალური მოძრაობიდან, დიდი მადლობა, კარგად გრძანდებოდეთ. მე კიდევ ერთხელ ხარს უსვამ მაყურებლისთვის, რომ ჩვენ ორი ტრიბუნა გვაქვს მთელი გადაცემის განმავლობაში სტუდიაში, იმიტომ რომ მეორე ტურში მონაწილე ყველა კანდიდატი ყავდა დაპატიჟებული და ყველა კანდიდატ შევთავაზეთ საეთერო დრო იმისათვის, რომ მათ მოსახლეობისთვის კიდევ ერთხელ მიემართათ არჩევნებამდე ორი დღით ადრე, თუმცა ქართული ოცნების ყველა კანდიდატმა უარი განაცხადა სტუდიაში მოსვლაზე. ჩვენ გადავდივართ შემდეგ კანდიდატზე, რომელიც დაგვთანხმდა მოსულიყო გადაცემაში. Არის გორის მერობის კანდიდატი ბატონი კახა ერგემლიძე. Ამჯერად უკვე ქართული პარტიიდან მოგესალმებით, დიდი მადლობა რომ ჩვენთან ერთად ხართ. ბატონ კახა, თქვენგანაც მაინტერესებს თქვენი დამოკიდებულება ამ საკითხისადმი. Როგორ ფიქრობთ, რატომ არის თქვენს გვერდით ტრიბუნა ცარიელი? Მოგესალმებით, მიესალმებით თქვენს მაყურებელს. ჩემთვის ძალიან უხერხულია და სამწუხაროა მონოლოგის რეჟიმში საუბარი. Ძალიან კარგი იქნებოდა თუ იქნებოდა ჩემს გვერდით ჩემი ასე ვთქვათ, მეორე მხრიდან კანდიდატი და ჩემი ოპონენტი და გვექნებოდა დებატი. მე მას პირველ ტურშიც რამდენჯერმე შევთავაზე ადგილობრივი ტელევიზიით, რომ დამსხმარიყავით პირდაპირ ეთერში და გვესაუბრა ჩვენს გეგმებზე, ჩვენს პროგრამაზე, მაგრამ მან უარი განაცხადა, როგორც დღეს. ამას ერთი მარტივი მიზეზი აქვს. Რა არის ეს მიზეზი? რაც ძალიან ადვილად ასახსნელია. Მას არაფერი არ აქვს სათქმელი გორელებისთვის და ის ვერაფერს ახალს ვერ დაპირდება გორელებს. Და მეორეც არის, მას ამის უნარიც არ გააჩნია. ამას უნდა დავამატოთ ისიც, რომ მას გვერდში უდგას გუნდი და მას აფინანსებს, ასე ვთქვათ, მის საარჩევნო კამპანიას აფინანსებს. Უფრო სწორად ესე რომ ვთქვათ, კლანი მთლიანად, ის კლანი, რომელიც 20-30 წლის განმავლობაში ქალაქისთვის წურბელებივით არიან. Და დღესაც საკმაოდ დიდ თანხას ხარჯავენ, ცდილობენ ყველანაირად, აბსოლუტურად ყველა რესურსს იყენებენ, როგორც ფინანსურს, ასევე ადამიანურს, დაშინებით, თავის ხელისუფლების რესურსის, ადმინისტრაციულ რესურსის გამოყენებით. Და აქ მეორეც არის, ამ კანდიდატის გამარჯვების შემთხვევაში ის კლანები, რომლებიც ამდენი წელია კორს კიდევ გავიმეორებ წურბელებივით არიან ქალაქისთვის, ისევ მათგან ამოიღებენ, ქალაქიდან ამოიღებენ თანხას და
ai spirom de bat, mi-i gamajul, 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 campania ze hajab stanhas, ma ze hajab stanhas. Tu le-ai trimis certitim izezia, dar tocmai sa musacleba marciuani unda ca a tot cuense, da, arat cuense oponente. Rad cum unda. Certitim goris musacleba, sacrum aud carga dicis, tu vinaria nesclane bi, agar minda ce am utalo, imitor, talian vreo ca și gerda eterși, da, musacleba bi suise sa, certitim motivi, imitor, rom, dresdre ubitați ghive, meordeba, matim hridan, tașineba, dabareba, asebe moschidua, da, ca să cutrebi, am eu returze, dar le-am ga activ din. Când culis mă prumți, ne-a sarce unul care mă, gorși aratana barii, o scoade sua partie, bis aromat când ești. Aramarto, gorși, ține sarce unul care mă, ce în mimart, tot a scoa cu tritu curept. Samartul e sarce unul care mă, care mă, sau bari, tot a ce în hridan. Vitumete, im pirobe și rodesat. Irakli Okruvașvili, Irakli Okruvașvili smimart, sa samartlom gamoitana absolutat arasamartliani, gadat spetileba holom manamde, centralulma saarchevno komisiam da mas mousnis saarchevno registracia. Da, man pirobebshi ara kenchi birobaze, tumsa is gaxdeba vicemeri tu tken iknebit meri. Getqit amasats tumsa igive mizezit saxelisuflebo or kandidats sa samartlom da centralulma saarchevno komisiamats misa upleba da scoa candidatevs, igive mizezit, mise suplebaru, mi arat, kenchi, igive rangis, sarcenez, nu meris poste. Da, isi saxani și navia, pirul turșirom, Irakli Okruvașvili, copilico, da mie sa cașualeba, me, ak, când studia și era ruchne bodida, pirul lui turși, salien didi, hmata, ganshovibida, metobit, da, marskevda, saxani sunt bravo candidat. Magram Irakli Okruvașvili, mai sunt centenari, si saxa, goridan ceagortveba. Vă găsesc, batono Irakli. Pato noi răcuri. Bolotre, și tu când te-ai dat cașire, bici caisma. Ide erti brâl deba, businessi si zule bici datmo bastan dat cașire, bici am gerat coris bazaris, opili directoris, mchridan Jamal Ciclauriat. Chiar de sunt bazari, mas iradat tu cândi nemitite bici datmo bine, datmo bine. Rogor picrob, ramdenat ai sahba. Es amum ce vrei scans cu baze, dar ce se va misat im ședegze, romansat datebst tu cândi candidati tormeti imbis. Să tu rănare să faci Georgeș, să tu rănare să faci. Să tu chiar gizi amuțe na verpoi, simit oromes. Să tu ciudat zgâcă nevșcun pericit meta actuală băs guzens, de care este tiada mea nebicișant lizat de bariga uctat bolos gorci, masat că humorobenom, snobili temarăți co, xașuris dașurul liberdele bici, să iki dans gia pirem, halchi ciamu cu nastro curajulici neamne grai megan scădere via câte bine nu, este humorobit magram, săc mi amasi eraris, problema am bumbare usut scuarameși. Când ertii n-a bătut cât vreți, aveți ei teoria testorului metal. Să arce nebicișende. Rai mesajis, tăuți suple bici. Rai mesajis, suple bici. Utkite arce nebătând că avșirea bătut bolis. Copama se mitorm. Igiu metode bici. Igiu absolutat mecanizme bici. Teva. Adam ene bici. Moskei doa dașii neva. Magat mukara. Samsa curdanga tăuți suple bici. Motivit. Scoate scoate bici. Motivit. Magram. Ești cei problemas mai întâi vorbește bici. Cei n-amarce nu. Mai întâi mobilit. Nebici mereu pasat. Mitorm. Adam ene. Tete stă șaus. Zalian că gata scoaps. Zalian că gata credau în vinarian. Meurem care. Zalian că gata credau în vinarian. Cei care. Sacme că de beur scoani mașim gomareu, s-au desat pensionare, s-au lăbit ceni acte ori pardon ce rebiare, ne obne miar, nu mă urdam de vitar ce nevoie, ceni tone mogit antuț, arare sa ciro ceni acte ori roba, da, oila perica gata se ați cineva, pe mi da, oila stro, tite ulgorels. Tu m-ați sundat, rom, am calax condes mamovali, calaki gaudes calax. Sopeli gaudes sopels, heli supleva i os urat grebiani. Ovel driuri, sulebi, hevodes titeul adamians da samartlianat. Mașim care unde da guici ron ceni. Tu ești nahetro, tu ești șueli helevic, orma sama adamienma, pataragun, mașeudzelit, sakma uce rezoluții na odugo bizgaceva sa heli supleva gunta. Ozda te cusmeti procenti, ozda roa procenti stina odug dau de cedegi, mașeudzi sa cmei sa cartulo și vitavi surogat, elica da hevri zabrune voli, da politica și fehi și modgi surogat sa otritui stin. Ortu ian iac teorobi cedega, tu ești ocenet, islom, halhi imedgat surue volia, halhi agare în dubă politico se uzda heli suplevas. Amitom, ce înșepte o sunare, ce înșepte o zala, rom, sulele vișe, mă uitam, calac, și de sulele vișe, mă uitam, traionș. Meuretor, iar are smarta cu calac gorși, meuretor, iar are saseve, goris traionș, goris temș. S-a dat schalcum, aseve, iar în aclabi, dacă da ce era gamuit, da, dar erti era mistra mea, dacă s-a gutrebit. Hoi l-am cargat și apasos. Visrau că te viața, arsul zgam o lubaș, visrau că te viața, gamul zgam o lubaș, gamul lubaș. Meuret ce vedea, bisuas, i se tisac mis că și dați mi-ar mesmis. I se verogurt, scoanu și eme trebuie, mai im sac mis că te va și dați mi-ar mesmis.
საქმეები მიკეთებია და საკმაოდ წარმატებული იყავი იქ სადაც ვიყავი ყოველთვის. Ასე რომ გორი მინდა გავხადოთ წარმატებული ქალაქი და ეს იქნება დამოკიდებული თითოეული გორელზე, რომელიც იმედი მაქვს არ დაიზარებს და მოვაარჩენებს. Თითოეული გორლის ხმა იქნება გადამწყვეტი. Სხვაობა შეიძლება იყოს პატარა, მაგრამ თუ გორელები გამოიჩენენ აქტიურობას და მათ უნდათ რომ უკეთესობა მოვიდეს ქალაქში, უკეთესობა შემოვიდეს სოფლებში, უკეთესი მომავლისთვის მომავალში იცხოვრონ ჩვენმა შვილებმა. Absolutul სამართლიანი გარემო იყოს შექმნილი ყველასთან მიმართებაში. ბატონო ირაკლი, აქტიურობაზე იქნება ყველაფერი დამოკიდებული. ბატონო ირაკლი, თქვენი წარმომადგენელი, თქვენი მერობის კანდიდატი საუბრობს სწორედ ამაზე, რომ სამართლიანი საარჩევნო გარემო არ არის. Plus თქვენ საუბრობდით იმაზე, რომ ძალიან დიდ რესურსს ხარჯავს ხელისუფლება იმაზე, იმისათვის რომ გაიმარჯოს და იბრძოლოს თქვენს წინააღმდეგ. Ამ შემთხვევაში უკვე მეორე ტურში თქვენს წინააღმდეგ მოუწევს ხოლმე მას ბრძოლა. Ამ ყველაფრის ფონზე რა გაძლევთ თქვენ იმის იმედს, რომ თქვენ გაიმარჯვებთ? Გასაგებია რომ პროცენტული სხვაობა, რომელიც დაიდო პირველ ტურზე, დიდი ნამდვილად არ არის. Საკმაოდ ბევრი ადამიანი გიორგის სახლში დარჩა იმ ნიჰილიზმის გამო, რომელიც ზოგადად საზოგადოებაში გაბატონებული. Ბევრმა ადამიანმა, რომელიც ჩვენი მხარდამჭერი იყო, ჩათვალა, რომ მათ ხმას მნიშვნელობა არ ექნებოდა და ჩვენ ისედაც გავემარჯვებით. Ისევე როგორც ბევრმა ადამიანმა ჩათვალა, რომ ჩვენ არჩევნებზე ხმას ვერ დავიცავდით და არანაირი აზრი მათ მისვლას არჩევნებზე არ ჰქონდა. Საბოლოო ჯამში ესეი არ მოხდა. Ამიტომ მე იმედი მაქვს ამ ადამიანების, რომლებიც სახლში დარჩნენ, ისევე როგორც მე იმედი მაქვს და განსაკუთრებული თხოვნით მინდა მიმართო იმ ადამიანებს, რომლებმაც სხვა კანდიდატებს, სხვა პარტიებს დაუჭირეს ფარი. თქვენი ხმა გორის უკეთესი მომავლისათვის არის ძალიან მნიშვნელოვანი. Თუ თქვენ ფარს დაგუჭერთ, თქვენ აირჩევთ სიახლეს, თქვენ აირჩევთ უკეთესობას, თქვენ აირჩევთ კარგ მომავალს. განსხვავებით სიბნელისა, ისევ კორუმპირებული კლანების მმართველობისა და ისევ უძრაობის ხანაში დაბრუნებისა, რაც გარსული წლების განმავლობაში ამ ქალაქს უცხო არ იყო. ჩვენ შემოვიტანთ სიცოცხლეს ამ ქალაქში. Მე მაგალითად მუხარული ვარ გიორგი იმის, რომ გორში შეინიშნება არნახული აქტიურობა ხელისუფლების მხრიდან დღესდღეობით, სხვადასხვა პროექტების კეთების, ქუჩების მოპირკეთება იქნება, გზების დაგება იქნება, სოფლებში გარკვეული ინფრასტრუქტურული პროექტების კეთება იქნება, გაზის გაყვანა, წყალგემოვარგება თუ ასე შემდეგ. ეს არის ჩვენი დამსახურება. Მე არ მინდა ეს ტრაბახი თქვა, მაგრამ რეალურად ჩვენ რომ არ გამოჩენილიყავით ამ ქალაქში და ჩვენი კამპანია არ გვეწარმოებინა, ისევე ჩამკვდარი იქნებოდა ცხოვრება აქ, როგორც აქამდე იყო. ბატონო ირაკლი, არის ხუმრობენ ხოლმე კიდეც რომ არჩევნები, ხანდახან გიორგი ხუმრობენ ხოლმე კიდეც რომ არჩევნები რო ყოფილიყო 60-ტურიანი, გაცილებით მეტის გაკეთებას მოინდომებდა ხელისუფლება. ასე რომ ეს პირველ რიგში ჩვენი დამსახურებაა, იმიტომ რომ გამოვაცოცხლებთ ხელისუფლება და ეს არის ჯანსაღი პროცესი. ბატონო ირაკლი, არის თუ არა თქვენთვის პირადად ეს არჩევნები ერთგვარი ტესტი იმის და მიხედვით თუ რა შედეგი დაიდება ორ დღეში, როგორი იქნება თქვენი პოლიტიკური მომავალი, თუნდაც საპარლამენტო არჩევნების მიმართულებით? Მე ამ პროცესს არ განვიხილავ, როგორც შემი პოლიტიკური კარიერის კეთების საშუალებას ან ჩემს პოლიტიკურ მომავალს. შეხვედრებზე, სადაც მე დავდიოდი და დაახლოებით 7000 ადამიანს შევხვდი, როგორც სოფლებში, ასევე ქალაქში, დაახლოებით 3700 გროლი შევხვდი ქალაქში. ყველგან ვეუბნებოდი ერთ და იგივე რამეს. Მე არ ვაპირებ არც ერთ სხვა არჩევნებში მონაწილეობას და ვაპირებ მხოლოდ ერთ არჩევნებში მიიღო მონაწილეობა 3 წლისა და 4 თვის შემდეგ და ეს იქნება გორის მერის არჩევნები. 3 წლისა და 4 თვის თავზე მე მინდა რომ მათ წინაშე პირნათელი ვიყო და როდესაც ხელახლა მივარ მათთან ხარდაჭერის თხოვნით, რაღაც გაკეთებული მქონდეს, როდესაც ხალხი იქნება კმაყოფილი და მე ამას ნამდვილად მივაღწევ, იმიტომ რომ ესეთ საქმეები მიკეთებია და საკმაოდ წარმატებული იყავი ყველა საქმის კეთების დროს. Ასე რომ თუ ამას ვინმე განიხილავს, თითქოს მე რაღაც სხვა ტიპის კამპანიის მატარებელი ვარ, სხვა რაღაც გეგმებისთვის ამზადები, ესეი არ არის. მე ვაპირებ 3 წლისა და 4 თვის თავზე. ისევ გორის მერად ვიყარო კენჭი და არანაირ სხვა არჩევნებში მონაწილეობას არ ვაპირებ. დიდი მადლობა ბატონო ირაკლი. ირაკლი ოქროაშვილი გვერთობოდა პირდაპირ ეთერში გორიდან. მადლობა ბატონ ირაკლის და მადლობა თქვენს ბატონო კახა. მე წარმატებას გისურვებთ. დავამატებ. დავამატებ კი ბატონო. გავიმეორებ იმას, რომ ძალიან ბევრი ადამიანი მალაშორიდან აკვირდებოდა და არ მოვიდა არჩევნებზე და ჩემი პირადი თხოვნა იქნება მოვიდნენ არჩევნებზე, იმიტომ რომ ეს არის მოქალაქეობრივი პოზიციის დაფიქსირება, მათი მოსვლით და მათი არჩევანის გაკეთებით ისინი აირჩევენ მომავალს, მათ აქვთ ორი არჩევანი, ან დარჩნენ სახლში და იგივე სიტუაცია დატოვოთ, იგივე რაც წელიწადნახევრის განმავლობაში არაფერი არ კეთდება ქალაქში და იგივე გაგრძელდეს, ან მოვიდნენ არჩევნებზე, დაგვიჭირონ მხარი, ჩვენ მოგცენ ხმა და განსაზღვრონ ამით თავისი უკეთესი მომავალი. გორცვლილებები შედება, შეცვლილებებს შემოვიტანთ გორში, მე მჯერავს გორელების და მათი მხარდაჭერის. დიდი მადლობა. ახალ ერგემლიძე გორის მერობის კანდიდატი ქართული პარტიიდან. კარგად ბრძანდებოდა, დიდი მადლობა. ჩვენ ახლა გადავდივართ ფოთზე. ფოთიდან ჩაგვერთვება მერობის კანდიდატი ბატონი უშანგი გეგენავა საქართველოს პატრიოტთა ალიანსიდან. მოგესალმებით ბატონო უშანგი.
მოგესალმებით, ბატონო გიორგი, მივესალმებით თქვენს მაყურებელს. ბატონო ჯეგი, მადლობა რომ ჩვენთან ერთად ხართ, მაგრამ ჩვენთან ერთად არ არის თქვენი ოპონენტი ქართული ოცნებიდან. თქვენი შეფასებაც მაინტერესებს. როგორ ფიქრობთ, რატომ თქვა ქართული ოცნების კანდიდატმა უარი თქვენთან დებატებზე? Ai concretulat amaze pasul cu ergacent, magram, mergem să-i spunem. Vergetul, პირველ რიგში ვფიქრობ, რომ გამოცდილება ჩემი წარმოებებში, ძალიან ბევრ წარმოებებში მუშაობდი და ამიტომ არ გამიჭირდება დღეს მე არ მენეჯერი და ამის გამოცდილება მაქვს. Მე ვარ პატრიოტთა ალიანსის წევრი. Da, opoziția și roar, mi-am gonit ce am zis, zecola, an, mimartule, bismicema, cota, ikneba, cota, zneli. Pardon, nu știu, când ați scădept rom, iknebit meri manageri. Rogurți manageri, irul rixi, raz, șeț, ulitit, kalak, fotoși. Ra concretul proiect, pe care a horții elepit. Șesat, suleli, zam, beuria, da, ca să te beli, poci, zam, beuria. Tavarila. Irul rixi, mi-am da. Მე პირველ რიგში მე მინდა პოტი პოტელებს დაუბრუნო. Მე მინდა რომ ნებისმიერი პარტიას ინტერესები გავითვალისწინო და ხალხს ვამართინო პოტი ჩემთან ერთად. Იმიტომ რომ ყველა უბანს თავისი პრობლემები აქვს თავის ტერიტორიებზე. Ამიტომ ხალხმა თვითონ უნდა მართოს ჩემთან ერთად. Პირველ რიგში ეს. Umușevrobis, sakit tandakau șirebi, sastrapo, pirul rikši, misli stanave, pikrob de rom, piuceti dan mugvedzebna, en rao denobis tanha, denobis tanha, da, u sashidlot, u procentot, u dagvesak mebia, mikrodan, mini biznesi. Ai spirul rigși, am zis că te trebuie să apire. Te gla, în kitul obdresro, șaic mâna, sa cartueloși, mețar meta, damhmare, sa agento, sa agento, mata nertat, David Cert, gagetebas, cuentan hebs, daumatet, ing, gamutreul, tan hebs, dam, gera, imisro, umușevro, bisagis, nacilo, privgada, cuet. Didi Matlova, Didi Matlova. Poci. Didi Matlova, patonul ușa, gita, struleta, ce-mi drua mui cureba. Ki batonul, dam indo, dam etcoarul. Am martoși, ăla pris martoși, კადრები იქნება გამოყენებული, იმიტომ რომ ფოთი ექსპერიმენტის ქალაქი იყო. Აქ არსებობდა შექმნილი აი ეს ტერიტორიულ დაქტაშორისო გაერთიანება. Ეს კადრები მზად არის, ჩვენ გამოცდილება გვაქვს ამის. Დიდი მადლობა. Didi Madlova, patru noi șaghi, ușaghi, gegeneva, sacnos, patriota, aliansis, merubis candidati, potidan, guerto boda, pirda, pir, etersi. Da, cuen, guindo, da, drevandel gada cemași, hlela, im sarceno subiect mie, romonat ileoba, romelic, meoret urși cea ertveba, amitomac, ahlaconist umari ikneba, tianetis, gamgeblubis candidati, ili arcemașuili, romelic, Nino Burgeanadze, ertiani, opoziții, aromat genelia, vinaidan, am blocs, merubis candidati, meoret urși arbas. Მოგესალმებით, დიდი მადლობა ბატონო ილია, რომ ჩვენთან ერთად ხართ. Როგორც ჩანს, თიანეთში საარჩევნო ბრძოლა განსაკუთრებით მძაფრი იქნება, ვინაიდან პარლამენტის წევრმა ზაქარია ქუცნაშვილმა თქვენ გეცნობათ, თქვენ სპეციალური პრესკონფერენციაც კი მოგიწვანთ და საუბარი იყო იმაზე, რომ თქვენ რეალურად ერთიანი ნაციონალური მოძრაობის წარმომადგენელი ხართ, შეიძლება ასე ითქვას, ვინაიდან თქვენ 2008 წლამდე იყავით პარლამენტში, როგორც ერთიანი ნაციონალური მოძრაობის ფრაქციის წევრი და 2012 წლის პარლამენტო არჩევნების დროს ნაციონალური მოძრაობის შტაბის ერთ-ერთი ლიდერი. Am istasat asta urebla, zacar
ხარია კუცნაშვილმა ფოტომასალაც კი წარმოადგინა. თქვენი კომენტარი როგორია ამაზე? დიახ, მე გახლდით პარლამენტის წევრი 2008 წლამდის და ვიყავი ფრაქცია მაჟორიტარის წევრი, რომელიც რა თქმა უნდა თანამშრომლობდა მთავრობასთან, ხელისუფლებასთან. მე ვიყავი დამოუკიდებლად, შემდეგ პარლამენტში შევედი ლეიბორისტებთან ერთად. ასე რომ ნაციონალური პარტიის წევრი პრაქტიკულად არ ყოფილიყო, ამას სრულობს ბატონ ზაქარია და მან ძალიან კარგად იცის, რომ ეს ასე იყო. Და მას შემდეგ 2008 წლის შემდეგ პარლამენტის დატოვების შემდეგ საერთოდ არ მქონია შეხება არანაირი სახელმწიფო სტრუქტურასთან, არც პარტიასთან, მით უმეტეს. რა თქმა უნდა, მყავს მესამე გუბრო, რომელსაც ძალიან დიდ პატივს სცემა. კარგად ურთიერთობ. რაც შეეხება ბატონ ვანო მერაბიშვილს, მე არ ვიტყვი, რომ მეგობრობ, ვერ ვიტყვი, იცით, რომ მეგობრობ, იმიტომ რომ ამდენის ურთიერთობა ჩვენ ნამდვილად არ ქონია. საერთოდ არ ფიქრობდი ამ თემაზე კომენტარი გამეკეთებია, იმიტომ რომ ეს ისეთი მონტანილიტეთა თემაა, თითიდან გამოწვეული. ეს არის მე ვთვლი მოტყუება ამომრჩევლის, თუმცა თიანეთის ამომრჩევლმა ძალიან კარგად იცის ჩემი გავლილი, იცის ვისთან ურთიერთობდი და რა დონეზე, რა ურთიერთობები მქონდა, რა მიკეთებია, რა არ მიკეთებია და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. აქედან გამომდინარე ვთვლი, რომ გადაწყვეტილებას ამომრჩეველი მიიღებს არა ვთქვათ ბატონ ზაქარიას მიერ ჩატარებული ბრიფინგებიდან გამომდინარე, არამედ იქედან გამომდინარე, თუ რამდენად მიცნობს მე და როგორია ამომრჩეველი შეხედულება და დამოკიდებულება ჩემ პიროვნების მიმართ. თქვენ ამბობთ, რომ თქვენ შეიძლება თანამშრომლობდით მთავრობასთან, ოდესაც იყავით პარლამენტის წევრი, მაგრამ უარყოფილობთ, თქვენ ხართ დაკავშირებული ნაციონალურ მოძრაობასთან, მით უმეტეს. არა, მე არ ყოფილვარ პარტია ნაციონალური მოძრაობის წევრი. ამას საუბრობ, თუ არა, რა თქმა უნდა, ურთიერთობდი, ურთიერთობა მქონდა ნაციონალურ მოძრაობასთან და მთავრობასთან, რა თქმა უნდა. კი ბატონო, ბატონო ილია, როგორ ფიქრობთ, რატომ არ არის თქვენს გვერდით ახლა თქვენი ოპონენტი? Ну, მე ვფიქრობ, რომ ეს პარტიის გადაწყვეტილება ქართული ოცნების და არა მისი პირადი. Да, რა თქმა უნდა, არა კანდიდატის. კარგი, რას რატომ უნდა მოგცეთ ხმა თქვენ ამომრჩეველმა და არა თქვენს ოპონენტს, რომელიც დღეს აქ არ იმყოფება? იცით რა შეასახმე, მე საკმაოდ დიდხანს მომიწია მუშაობა თვითმმართველობის ორგანოებთან, როგორც საკრებულოს წევრი, საკრებულოს თავმჯდომარე, როგორც მაჟორიტარი დეპუტატი რაიონის, ვიცნობ რაიონს კარგად, ვიცი მისი პრობლემები, ეს მთიანი რაიონია და საკმაოდ პრობლემურია, საკმაოდ მძიმე სოციალურ-ეკონომიკური ფონით. ვიცი რა, ვიცნობ თითოეულ სოფელს, თითოეულ დასახლებულ პუნქტს და ამ პრობლემებიდან გამომდინარე ვთვლი, რომ რაიონის გამგებელი უნდა იყოს კარგი მენეჯერი, რომელიც თავისი კარგი საქმის კარგი მცოდნეა და ამასთან ერთად მომდომებულია, აკეთოს საკეთებელი მისი რაიონის. რა უნდა აკეთოს გამგებელმა ამ შემთხვევაში? კონკრეტულ პროექტებს გულისხმობ, დაგვისახელეთ რამდენიმე კონკრეტული პრობლემა, რომლის გადაჭრასაც თქვენ აპირებთ, თუ გახდებით გამგებელი. პრობლემა არის უამრავი, უამრავი, უმთავრესი დასაქმების პრობლემაა და ეს საერთო პრობლემაა, რა თქმა უნდა, მაღალმთიანი და რაიონებისთვის განსაკუთრებით. მოსახლეობის ალბათ 5% შეიძლება ითქვას არის დასაქმებული საბიუჯეტო სფეროში და დანარჩენი ფაქტიურად უმუშევარია, იმიტომ რომ ჰექტარი და 20 ასეთი თქვა, რასაც შეიძლება ფლობდეს ოჯახი, ეს არ არის დასაქმების პრობლემის გადაწყვეტა. მაგრამ საქმე იმაშია, რომ სოფლის მეურნეობაც აბსოლუტურად გაჩერებულია. თელი ზაფხული გავიდა საარჩევნო კამპანიის წარმოებაში, მაშინ როდესაც შეიძლებოდა სოფლის მეურნეობის დარგში ძალიან ბევრი გაკეთებულიყო ბატონი ზაქარიას და მისი გუნდის მიერ იგივე. თუმცა არავინ არ მოიცალა იმისთვის, რომ თუნდაც ერთი საწარმო ამუშავებულიყო, თუნდაც მინი, თუნდაც მცირე, მაშინ როდესაც ვლაპარაკობთ, რომ ამ ქვეყანაში ასე საწარმო უკვე გაიხსნა და უამრავი საშუალება არის კიდე სოფლის მეურნეობის სამინისტროს პროგრამები, რომელიც შეიძლებოდა დამუშავებულიყო და რომელთა შესახებაც ყოველ შემთხვევაში მაჟორიტარი დეპუტატი ვალდებული იყო ინფორმაცია მიეწოდებინა მოსახლეობისთვის. მან გააკეთა 100 შეხვედრა, მაგრამ არც ერთი სიტყვა არ დაუხარჯავს იმ პროგრამებზე, რომლებიც არის სოფლის მეურნეობის სამინისტროში, რომელიც ჩემი ინფორმაციით ითვალისწინებს დაახლოებით 3 საწარმოს შექმნას 300,000 ფარგლებში თიანეთის რაიონში, მაგრამ საწარმოები არც უხსენებია. არ გახსენებია, ვერ ვიტყვი, არ იცის, ვერ ვიტყვი, ეჭვი მაქვს, რომ იცის, მაგრამ დუმს. არის კიდევ, იცით რა თემა, ბატონი ზაქარიას
გონია ალბათ რომ მოსახლეობა შეცდომაში შეიყვანს. ასე არ გამოვა. მოსახლეობამ ძალიან კარგად დაინახა მისი ქმედებები. Სწორედ აქედან გამომდინარეა მეორე ტური. Მე საერთოდ არ ფიქრობდი ამ არჩევნებში მონაწილეობის მიღებას, რომ არა მის მიერ გადადგმული ნაბიჯები რაც დაკავშირებული იყო მისთვის სასურველი გამგებლობის კანდიდატის შერჩევის პროცესთან, რომელიც ძალიან მტკივნეული აღმოჩნდა, რომელმაც დაშალა ქართული ოცნების შტაბი, გუნდი, შემადგენლობა რამდენიმე ნაწილად და ნუ პროცეს გულისხმობთ თქვენ. Diah, შერჩევის პროცესს, რომელიც დაიწყო გაზაფხულიდან. Ეს იყო არა არჩევნები, არამედ პრაიმერი, შიდა პრაიმერი ნაციონალურ მოძრაობაში და შემდეგ იყო გამოკითხვა მოსახლეობის. Აი ამ იმ პროცესებმა რაც განვითარდა გადამაწყვეტია სწორედ რომ მეყარა კენჭი და მეყარა იმიტომ რომ საზოგადოება ამ მრჩეველს მიცემოდა საშუალება რომ ყოლოდა ალტერნატიული კანდიდატურა. Რა პროცესი განვითარდა უფრო რომ დააკონკრეტოთ რა პროცესებს გულისხმობს? ბატონო ზაქარიამ ცადა რომ მხოლოდ მისთვის სასურველი კანდიდატი შეძლებოდა მონაწილეობის მიღება. Რაღაცა ასეთი მიჩნდება იცით. Იყო შევარდნაძის პერიოდში, როგორც მახსოვს, გამიგია უფრო სწორად, იყვნენ მაჟორიტარი დეპუტატებიც და თან ითავსებდნენ გამგებლის ფუნქციებსაც. Ასეთი პრეცედენტები, როგორც მე ვიცი, იყო. ბატონმა ზაქარიამ ცადა ყოფილიყო მაჟორიტარი დეპუტატიც და ყოფილიყო გამგებელიც. Სულ მაქვს ესეთი შეხედულება, განსაკუთრებით მეორე ტურის დადგომის შემდეგ, რომ ბატონ ზაქარიას გონია, რომ ის იყრის კენს და ავიწყდება, რომ ის არ არის გამგებლობის კანდიდატი. Თუ არა, ჩატარებული ბრიფინგები და შეხვედრები, სადაც თქვა ბატონ ზაქარიას ერთადერთი ხელშესახები და შეიძლება ითქვას ჩემს წინააღმდეგ სამოქმედო ფოტოსურათი, რომელიც და ვიდეო კადრები, რომელიც გავრცელა, ეს არაფერს არ ნიშნავს. Მე იმ კადრებში საერთოდ არ ჩანვარ, თქვენ შეგძლიათ ნახოთ კადრები. Თუ არა და იყო იქ ბატონ ცეზარ ჩოჩელი, რომელთანაც მეგობრობ, მივედი, შევხვდი და ამ დროს მოხვდი იმ კადრში. Თუმცა ვფიქრობა, კარგი იქნებოდა ბატონ ივან ომერობიშვილისთვის ალბათ ხელი ჩამომერთვა და ეს კადრები ქონებოდათ მათ, ძალიან ბედნიერები იქნებოდნენ, ჩათვლიდნენ რომ არჩევნები მოიგეს, თუმცა მე მგონია რომ ეს ასე არ არის. დიდი მადლობა ბატონ ილია, რომ ჩვენთან ერთად იყავით. თიანეთის გამგებლობის კანდიდატი ილია არჩემაშვილი, ნინო ბურჯანაძე, ერთიანი ოპოზიციიდან. დიდი მადლობა. კარგად ბრძანდებოდეთ და ჩვენი ბოლო სტუმარი შემოგვიერთდება ახლა ბათუმის მერობის კანდიდატი გიორგი დიასამიძე, ერთიანი ნაციონალური მოძრაობიდან. მოგესალმებით ბატონო გიორგი, მადლობა რომ ჩვენთან ერთად ხართ. მეორე მადლობას არ ვიხდი, იმიტომ რომ მეორე ცარიელია. ბატონ გიორგი, თქვენც დაგისვავთ იგივე შეკითხვას, რომლითაც მე ვიწყებ საუბარს ყველა კანდიდატთან. Როგორ ფიქრობთ, რატომ არ მოვიდა თქვენი ოპონენტი დღეს სტუდიაში? Მით უმეტეს ის ხშირად საუბრობდა დებატებზე, ანუ ისე ჩანდა, რომ მას ჰქონდა სურვილი და მზადყოფნა დებატებში მიიღო მონაწილეობა, თუმცა რუსთავ იორში მან მოსვლა არ ისურვა. Თუ გვაქვს 2 წუთი, პატარა დეტექტიური ისტორიას მოგიყვებით. Დღეს მას შემდეგ, რაც მე წამოვედი თბილისში დებატებისთვის, მოხდა ისე, რომ ჩემმა ოპონენტმა ბათუმში გააკეთა განცხადება, რომ დღეს დაგეგმილი აქვს დებატები ადგილობრივი აჭარის ტელევიზიის ეთერში. Ну, გასაგებია, როცა ჩვენ ამ შესახებ არაფერი ვიცოდით და მე უკვე წამოსული ვიყავი ქალაქიდან, ჩვენ შევთავაზეთ, რომ მას ოპონირებას გაუწევდა ჩვენი საარჩევნო სიის პირველი ნომერი, ბატონი გიორგი კირთაძე, რომელიც კი უკვე არჩეულია, როგორც ახალი საკრებულოს წევრი. Და მე რამდენადაც მე გადმოცემით ვიცი, ცოტა უცნაური პასუხი მივიღეთ, რომ დებატებზე უარი განაცხადა ჩემმა ოპონენტმა იმ მოტივით, რომ საკრებულოს დეპუტატის სტატუსი მისი დონე არ არის. ესეთი დამოკიდებულება, კიდევ ერთხელ ვიმეორებ, ეს ვიცი გადმოცემით, კომენტარი მისი ჯერ არ მინახავს, მაგრამ თუ ეს ასეა, ცოტა უცნაურია. Როცა ადამიანს პრეტენზია აქვს ქალაქის მერობაზე, ესეთ დამოკიდებულება ჰქონდეს საკრებულოს წევრების მიმართ ზოგადად და გასარკვევია საერთოდ მე როგორი დამოკიდებულება ექნება, თუნდაც აი რიგით ამ მრჩევლებთან. Რატო არ მოვიდა, არ ვიცი, ვერ გეტყვით, თუმცა შტაბეჭდილება მრჩება, რომ დღეს ყველაფერი გაკეთდა იმისთვის, რომ თქვენი ხის ეთერში ჩვენი დებატები სამწუხაროდ არ შემდგარიყო. Ჩვენ ქონია დებატები ადგილობრივი ტელევიზიით და გეტყვით, რომ ძალიან საინტერესო იქნებოდა ჩემთვის, მით უმეტეს კიდევ ერთხელ ქონოდა გარკვეული დებატები ბატონ გიერმაკოვთან და
Abici, mtel საქართველოს ენახა ალბათ ჩვენი პოზიცია და შეედარებინა ეს ერთმანეთისათვის. Baton Gheorghe, ისევე როგორც Rustavში, თქვენ შემთხვევაშიც მოხდა ისე რომ თქვენმა ყოფილმა კონკურენტმა, ანუ პირველი ტურის კონკურენტმა გამოგიცხადათ მხარდაჭერა მერაბ ხიმშიაშვილმა. Baton საზოგადოებრივი დარბაზიდან სოციალურ ქსელში გავრცელა თქვენი მხარდამჭერი მოწოდება და მოუწოდებს მოსახლეობას რომ მათ თქვენ მოგცენ ხმა. Რატომ გიჭერთ ისმაისმაის თქვენ ხმას, როგორ ფიქრობთ და არა ქართული ოცნების კანდიდატს? Უპირველეს ყოვლისა მინდა გითხრათ, რომ დღეს ცხელი დღე იყო ბათუმში პოლიტიკური თვალსაზრისით, ასეთივე განცხადება ამდენად ჩემთვის ცნობილია გააკეთეს ლეიბორისტების წარმომადგენლებმა, კერძოდ ბატონმა დავით ვაბაკიძემ. Შეეხება ბატონი მერაბ ხიმშიაშვილის და მისი ერთიანობის დარბაზის არჩევანს, ზოგიერთი სხვა ჩემი ყოფილი კონკურენტის, ასე ვთქვათ, არჩევანს, ვინც ხმა მაღლა არა, მაგრამ კერძო საუბრებში ადასტურებს თქვენი მონამორჩილის მხარდაჭერას. Ეს არის ამ ადამიანების არჩევანი და ალბათ მათთვის უფრო მისაღებია და გასაგებია დაუშვათ ის პროგრამა, რომელიც მე მაქვს, ის ალბათ უფრო ახლოა მათ პროგრამასთან. Თუმცა აქ მინდა ხაზგასმული. Რას მიიცავს ეს პროგრამა? Ეს არის ძირითადად სოციალური საკითხები, ეს არის დასაქმების პროგრამა, ეს არის აუცილებლად ბათუმში სოციალური პრობლემების მოგვარება, იმხრივ რომ აღარ გქონდეს ბარაკები, მოვამატოთ პენსიები, თუნდაც ქალაქ ცირედით, მაგრამ აუცილებლად დავეხმაროთ სოციალურად დაუცველო ჯახებს, კონკრეტულად ასლარიანი პაკეტით, რომ გადაიხადონ კომუნალური გადასახადები, გავაგრძელოთ ბაღების მშენებლობა, ზოგადად გავაგრძელოთ ინფრასტრუქტურული პროექტები, იმიტომ რომ ეს არის ქალაქის განვითარებაც და ეს არის სამუშაო ადგილებიც, რომლებიც ძალიან გვაკლია. Გავაგრძელოთ უცხოელ ინვესტორებთან მუშაობა, შევქმნათ ფონდი, რომელიც ადგილობრივ მცირე და საშუალო ბიზნესს დაეხმარება საქმის კეთებაში და საქმის დაწყებაში. Ვიტყვით. Და რაც მთავარია ხა, ეს არის ამ ადამიანების არჩევანი, მე ძალიან ბედნიერი ვარ, მინდა გითხრათ, რომ ეს ჩემთვის ძალიან დიდი პატივია. Ჩვენ მქონია შეხვედრებიც, დებატებიც, არის ბევრი რამ მათ პროგრამებში, რაც ჩემთვისაც ასევე საინტერესოა და მთავარი, რასაც ჩვენ დღეს ვამბობთ, ეს არის ჩვენი ქალაქი და ჩვენი გი ერთად უნდა ვმართოთ. Არავითარ შემთხვევაში არც ქალაქის მერი გიორგი დიასამიძე და არც დავუშვათ ჩემი მეგობრები არ დაუშვებთ იმას, რომ ქალაქში სწორედ მაგისთვის ვებძვით მეორე ტურში, რომ ქალაქში იყოს რაღაც ჩაკეტილი ერთპიროვნული მმართველობა და სხვა. შეიძლება მათ შორის ვინც უნდა მართოს ქალაქი, თუ თქვენ გახდებით მერი, იყვნენ ის ადამიანები, თქვენი ყოფილი კონკურენტები, ვინც თქვენ ამ ადამიანებს ამის სურვილი ექნებათ, დიდი სიამოვნებით ვითანამშრომლებ, ძალიან ბევრი ღირსეული ბათუმელია, ძალიან ბევრი წარმატებული ადამიანია თავის პროფესიაში და კიდევ ერთხელ გეუბნებით, ძალიან საინტერესო იყო ამ ხალხთან ბაექრობა, ხანდახან ძალიან ძნელიც იყო და ჩემთვის ძალიან სასიამოვნო იქნება, თუ ჩვენ ერთად ვიმუშავებთ, მე ამისთვის აბსოლუტურ მზადყოფნას ვაცხადებ. ბოლოს გითხარით, როგორია წინასაარჩევნო გარემო ბათუმში, რამდენად გეძლევათ თქვენ სრულყოფილად წინასაარჩევნო კამპანიას? წინასაარჩევნო, ზოგადად შემიძლია გითხრათ მხოლოდ ერთი რამ, რომ პირველი, გასაკვირველია ეს არჩევნები შორს არის იმ სტანდარტისგან, რომელსაც ჩვენ ველოდით და ჩვენ ვამკვიდრებდით ამ ქვეყანაში. ეს არის გარკვეული ადმინისტრაციული რესურსის გამოყენების ფაქტები ადამიანებისთვის სამსახურებში და დარეკვა სახლში, მეკითხა დარეკვა და ასე შემდეგ, რაღაც კონკრეტული პირობების წაყენება. Იყო პირდაპირ გეტყვი სისხლის სამართლის დანაშაული, ოდესაც სრული ამ სიტყვის მნიშვნელობით ბანდიტური თავდასხმის მსხვერპლი გახდა ჩვენი აქ პარტიის აქტივისტის, აქ დღემდე გამოძიება ერთ ადგილს ტკეპნის, მიუხედავად იმისა, რომ ბოროტმოქმედის ტელეფონის ნომერი აქვთ, რაღაც ვიდეო ჩანაწერებიც აქვთ. ელემენტარული საქმის გადაკვალიფიცირება არ ხდება, იმიტომ რომ ძალიან ძიმე დაზიანებები აქვს ადამიანს მიყენებული და საქმე აღძრული არის, ელემენტარული რაღაც გადახვის მოხდეთ. Ამიტომ მე ვთვლიდებ, ზოგადად შემიძლია გითხრათ, რომ ვერ შევაფასებ დადებითად საარჩევნო გარემოს, თუმცა არჩევნების შედეგები მინდა შევაფასო დადებითად, იმიტომ რომ ჩვენ გვყავს დღეს, მიუხედავად ყველა იმ დარღვევისა და გაყალბებისა, რომელიც მოხდა, ჩემმა ქალაქმა აირჩია მრავალპარტიული საკრებულო, ეს ძალიან წინ გადადგმული ნაბიჯია. Სასიამოვნო იქნებოდა, რომ რაღაც ექსცესები არ მომხდარიყო და მაშინ მარტივად პოლიტიკური მონოპოლია აღარ იქნებოდა და გაცილებით უფრო საინტერესო იქნებოდა ეს ყველაფერი. Მეორე ტურისათვის ჩვენ მზად ვართ, ჩვენი მეგობრები და
ჩვენი მხარდან ჭედები მზად არიან და მოგზალებული თხოვნა მაქვს ჩემი ქალაქის საზოგადოებასთან ძალიან გთხოვთ ობძანდით არჩევნებზე გააკეთეთ არჩევანი მივიღოთ ნამდვილი თავისუფალი პოლიტიკური თვალსაზრისით გაწონასწორებული თვითმმართველობა და მე ერთად ავამუშაოთ ჩვენი ქალაქი. ძალიან დიდი მადლობა. დიდი მადლობა. გიორგი დიასამიძე, ბათუმის მერობის კანდიდატი, ერთიანი ნაციონალური მოძრაობიდან. კარგად ბრძანდებოდეთ, ბატონი გიორგი. ჩვენი ბოლო სტუმარი იყო, რაც იმას ნიშნავს, რომ ჩვენი დებატები, პირობითად დებატები, რა თქმა უნდა, დასრულებულია, ვინაიდან აქ მხოლოდ სამი მხარე იყო წარმოდგენილი. მე მადლობას ვუხდი ყველას, ვინც მოვიდა, მადლობას ვუხდი მათაც, ვინც არ მოვიდა და წარმატებას უსურვებთ არა კონკრეტულ კანდიდატს, არამედ იმ ქალაქებს, რომელთა წარმომადგენლებიც დღეს ჩვენთან იმყოფებოდნენ. ორ დღეში არჩევნების მეორე ტურია და ჩვენ ყველანი გავიგებთ, რა შედეგებით დასრულდება ეს არჩევნები უკვე შაბათს საღამოს. რუსთავ გიორგიძე, კურიერთან ერთად უკვე ამჯერად. მე გემშვიდობებით სწორედ შაბათამდე. კარგად იყავით.